Elisabeta Abuladze da Gegin MC Tvaridze vitnevit kventan ertad momdevno saat nakhebis chamoloba shkolas mshvidobian da zarmatebul dges gisurvt. Qolas mshvidobian zarmatebul dges gisurvt, mogesalmebit qolas da shevetsdebit rom saintereso zarmarto chven dgevandeli gadatsema, vidre gagatsnob dgevandeli gadatsemis anons ertad gavetsnot saeklesio kalendars da shevitqot tu visi khsenieps dges 24 yanvar sakartvelos martvmadidebeli 60 ciklo autokefaluri eklesia. Ianuarie, mi-am dat martfuma de debeli, samociculul eclesiei moi xenieps, Hirs Theodosi Dits, Hirs Theodosi Antiochils. Tremandelit Risim Parvelit, mi-am dat nebisolo cu dame ohebit, upalma daic vas da dai paros ruliat sakartvelo, amin. Şegeti o trisit Theodosi Antiochieli, dar a cei care bătuiesc trebuie să le gădeți mas, mete gădianos, ei trebuie să gădeți nopt, gădeți amis pirul nătil și tradițiile de muzgari, cine bătuiește istoriari, și mă guerte, băs opel arbașim de baret, mete Georgi Sahelobist adrist, în amtvari de canozi Georgi care lizet, cine vise aurep, sodvise sahe, praris, sodva ram nișnolo baks miska azrepas. Așa bătuiește istoriari, cine bă narcologi Tata Asatiani, Marihuanas, maune zemuk mete bădă miani, și apte obazi am temaze vise aurep, istoriari. Cadetul mi-a meorinat ulșii, a sebe gustum reba psihologii, Ninok Ereselidze, psihoterapii, saci roebada, mișneloba, rodis daugegmut, specialistan, vizite, a sebe actualuri tema gwekneba. Sopem huimevis, holac mindahutis pșobli, șobis, sahelobist, adris, mkudelum sahuri, dekanozi, Georgi Gogolașuli, șamoguiet seba, ci aturi sada, sačheris eparchia și mogoce, uhuce, sasuli europir, sačheris, smindaninus, sahelobist, sakatedrut, adris, sinamzgors, dekanoz, David Kacitazis, odhmudza, aticali, șeusruda, ce un vulut, ce autvasi, uvile, susurot, ce am ftelobes, sada, dregirdelobes. Mame David și sahab, bi s-au vrut, coret, stumartan ertad, romelit, sačheris, sada, ci aturi se eparchia, dan, ce am urca. Uerce, birat, kmaunda, milocuas. Uprof slad gadatsemis meore natsilshi visaubrebt, aseti ikneba chveni dgevandeli gadatsema, akhla amindis prognozis dro aris chvens etershi gavetsnot. Amins rogori ikneba amindi tbilisa da sruliat sakartvelosh da shemdeg daubrundebit mama Georgistan ertad.
დავბრუნდით ეთერში სტუდიაში მოძღვარი შემოგვიერთდა, რომელსაც ელისაბედი წარმოგვიდგა. სიამუნებით, ჩვენი სტუდიის სტუმარი გახლავთ სოფელ არბოში მდებარე წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი გიორგი კარენიძე. დაგოცით მამა გიორგი. დილამშვიდობისა, მადლობა რომ მობრძანდით, ჩვენს გვიხარია და ჩვენი საუბრის თემა დღეს არის ცოდვა, რა არის ცოდვა და რა მნიშვნელობა აქვს მის განცდასა და გააზრებას. ჩვენ ვიცით, რომ არ არსებობს ადამიანი, რომელიც იყოს უცოდველი, რომელიც ცხოვრობდეს დედამიწაზე და იყოს უცოდველი და ვიცით, საიდან დაიწყო ეს ყველაფერი. Სამოთხეში ადამიანის დაცემიდან, ჩვენი პირველ მშობლების დაცემიდან, თავდაპირველად უფალმა შექმნა თავის ხატად და მსგავსად ადამიანი და შემდეგ მოხდა დაცემა. ის რომ შეგვახსენოთ ეს ისტორია, ცოდვის წარმოშობის ისტორია, თუ შეიძლება ასე ითქვას. კარგით, მე შევეცდები ამ ყველაფერს. Მოკლედ პირველი, ალბათ ტერმინის განმარტება გავაკეთოთ, ხო, ცოდვა. ცოდვა ბერძნული სიტყვიდან არის, ეს არის ამარტია. Ანუ ამარტია ნიშნავს ამარტოს, ნიშნავს მიზნიდან აცელას. Ანუ აი სხვა მიმართულებით წასვლას, რაღაცა მიზანში ვერ მოხვედრას. Და ანუ აი რა იგულისხმება აქ, ანუ როდესაც ღმერთმა შექმნა სამყარო, უნდა განსაზღვროთ, რომ თავისთავად ბოროტება არ შეუქმნია, მაგრამ ადამიანს მისცა ნიშანი, რა შეიძლება ყოფილიყო ბოროტება, რა. Ანუ ღმერთთან ყოფნა კარგია და სიკეთეა და ღმერთის გარეშე ყოფნა არის ისე იგი ბოროტება. Და აი ამ შემთხვევაში, როდესაც ანტონი დიცე ეკითხებიან, რომ ყველაზე დიდი ცოდვა რა არის, უკვე დაცემულ ადამიანზე როცა ეკითხებიან, იზახის, რომ როდესაც ადამიანს არ შეუძლია დაქვეითებულია გარჩევის უნარი. კეთილისა და ბოროტის. კეთილისა და ბოროტის გარჩევის უნარი. ყველაზე დიდი რაც მოხდა იქ, აი სამოთხეში რაც მოხდა პირველი განხეთქილება, ეს იყო, რომ ადამიანმა დაკარგა კეთილისა და ბოროტის გარჩევის უნარი. ანუ დაუდამბლავდა რაღაცა, მასში ენერგია მოკვდა, რაღაცა გამოხდა მასში, განხეთქილება, რითიც მან დაკარგა სიკეთის წყაროს, ანუ სიმართლის წყარო, ეს არის ღმერთი. ანუ რა მოხდა ახლა, რომ კარგად მიხვდეთ უბრალოდ ამას, აი ძალიან მინდა, რომ ამ ყველაფერში, ანუ ის რაც იწყება სამოთხეში, ამაზეა დამოკიდებული დანარჩენი მთელი კაცობრიობის ისტორია. Და თუ კითხვით, აი რელიგიათა შორის განსხვავება ზუსტად აქ მოდის. Იმიტომ რომ რა დაემართ ადამიანს და როგორ უნკურნალოთ. რელიგია რა არის? ისევ უნდა დაუბრუნდეთ ღმერთს და ყველა რელიგია თავის გზას თავაზობს ადამიანს, როგორ დაუბრუნდეს ღმერთს. Ანუ როგორ აღიდგინოს სიკეთისა და ბოროტის გარჩევის უნარი. Და აი სამოთხისეულ მდგომარეობაში, როდესაც ანუ იმ იქ რაც მოხდა, მოხდა ერთი მთავარი განხეთქილება. აი ამას ძალიან კარგად დაუფიქრდით. ისე იგი, ადამიანის სულს აქვს ორი ძალა და ენერგია. ერთი, აი ხა რო კითხო თქვენ და ყველას რო შეკითხო, სად არის ადამიანის გონება, რა ადგილას არის ადამიანში? ყველა იმ წუთში თავისკენ წაიღებს, ხო? ვიცით, სად არის ადამიანის გონება? აი აი გონითი სული, სადაც ჩვენ სულ, ანუ გულის სადარაჯოზე, გულის მაღლა, ეს არის გონება და აქ რა არის, იცით, ეს არის ინტელექტი. ანუ ძველქართულად განმრჯელობა, ანუ განმრჯელობა ნიშნავს, რომ და ეხა ნახეთ, ამ ორ რაღაცას აქვს თავისი ფუნქციები. თავდაპირველად ეს ორივე იყო ერთად. ანუ გონება იყო ერთი მთლიანი და გონებას არ ჭირდებოდა სხვა არაფერი გარდა ღმერთისა. ანუ შექმნა ღმერთთან და სიკეთეში წარემოდა. ანუ გონება მუშაობდა მთლიანად ღმერთის სიკეთეს შეიმეცნებდა. მაგრამ მოხდა, აი ზუსტად ეს განხეთქილება მოხდა. ადამიანში მოხდა განხეთქილება და ადამიანმა რაკნა. ისე იგი, გაიყო ერთმანეთისგან გონება და განსჯის უნარი. ეხა ნახეთ, ეს ორი ჩამოყალიბებული რას ნიშნავს? გონება რაც შეიმეცნებს ღმერთს და სულიერ კანონს. მხოლოდ გონებას აქვს უნარი ღმერთის ხედვისა და სულიერი კანონის აღმოჩენისა. მაგრამ გამრჯელობას აქვს რა? ყოფითი სამყარო რო შეიმეცნოს. მიხვდით, ანუ ჩვენ ორივე გვინდა, ჩვენ უნდა ვხედავდეთ ღმერთს და მის სულიერ კანონს და მარა ჩვენ წუთისობაში ყოფით სამყაროსაც უნდა ვხედავდეთ. ამის განხეთქილება მოხდა. ეხა ნახეთ, გონების მამოძრავებელი არის რწმენა. Და თუ შეიძლება ვთქვათ, რომ რწმენას ენა ქონდეს, ეს არის ლოცვა. ანუ ჩვენ ღმერთთან ურთიერთობაში რა შევით? ანუ გვწამს, სარწმუნოებას ვიმაღლებთ, ანუ სარწმუნოება აქ ადამიანს გონება სჭირდება, სარწმუნოება და ენა სასაუბრო, ეს არის მისი ლოცვა, რომ ღმერთი დაინახოს, ღმერთის სიკეთე და მისგან მომდინარე ის ენერგიები, რომელიც გვეძლევა თამდაბლობაში, მორჩილებაში, ერთგულებაში, ეს ყველაფერი საღვთო თვისებები არის. და აი ეს ქონდა დავალებული ზუსტად მსგავსება, რომ უნდა მომხდარიყო ადამიანის ღმერთთან, რომ ეს ენერგიები ღმერთისგან უნდა მიეღო და სრულყოფილებაში მოეყვანა. მაგრამ მოხდა განხეთქილება.
და განხეთქილება როდესაც მოხდა ადამიანი ჩავარდა მთლიანად გამრჯელობაში, ანუ გამრჯელობით დაიწყო, ანუ დაუთმო საკუთარი გონება, გონება დაქვეითდა და დაიწყო გამრჯელობა და გამრჯელობის მასაზრდოებელი არის ჩვენი ხუთი გრძნობის ორგანო. Ანუ ჩვენ ვხედავთ, ჩვენ გვესმის, ყნოსავთ, გემოს ვიგებთ და ვეხებით. Ანუ ჩვენს ინტელექტს, ესე რომ ვთქვა, დღესაც ჩვენ წუთი სოფელში რა არის? ეს ხუთი გრძნობის ორგანო მართავს, ანუ ასაზრდოებს ჩვენს ინტელექტს. ეხა ნახეთ, ჩვენ გვაქვს გული. გული არის იქ, სადაც ღმერთი მკვიდრობს, ანუ სადაც უნდა ბოლოს მოგროვდეს ადამიანი. გონება და ინტელექტი გაიყო და გულში სათითაოდ აწვდიან გულს თავის განცდებს. ანუ ემოცია, ანუ რითი აივსება ადამიანი, გონის მიერი, მდგომარეობით აივსება, ანუ ღმერთით აივსება, თუ ამ წუთი სოფლიდან მომდინარე, მოკლედ ამ განცდებით აივსება. და აი ამ განხეთქილება მოიტანა რა. Თუ გაიხსენებთ, აი ადამიანის გონებითი დაქვეითება, უგუნურება მოხდა და გაიხსენეთ სამოთხეში რა არის? ღმერთს ემალება. Tia, gonia rom daemaleba da vetai. Ano mikhvdit, nakhet ai raminda ro ai ek mikhvdit ro goneba daudamblavda, imito ro manamde kho ar ano eseti rame ar khonda esaubreboda gmerti mtsnebebs azlevda chveul, magra mokhda es ganxetkileba da am ganxetkilebam tsarmoshvara ugunuri gakhta adamian. Kha dgreso shen adamians utkha ugunuri kharo, ogoz martmadidebluri gagebit. Ano chvens ro tkva chven tavze kho metnakleba chvens ugunurebashi vart, imito ro chven ano gonismiera tu ar mushaobt ise ai saxtomtsnebebis khedva tu ara gvak chvens amdgomareobashi vart da chvens vixtsit ro ragatsnerat gonierebi gaokhdet. Angelozebs rakviat gaixsenet gonieri arseban. Ano isini sausi arian, ano gmerts e urtiertobebi, amito gonieri arsebebi arian. Chven ano chavardit ragatsa am უგუნურებაში ჩავარდა ადამიანი, ისეთ უგუნურებაში, რომ ღმერთს დაემალა. Და მოხდა რა? Ანუ უფალი იქვე ცდილობს, თუ გახსოვთ, იქვე ცდილობს, რომ ეს განკურნოს. Და ეუნება ადამიანს, რატო გააკეთე ეს? Ანუ ნახეთ, ამის ეს დაგჭირდება შემდეგ სასაუბროსთვის, რომ ამის შემადგენელი, რომ ეს განყოფა მოხდა გონებისა და ინტელექტისა, არის სინანული. ერთი თქვი, რომ შემეშალა ბოდიში უფალო შემეშალა და ეს ისევ გაერთიანდებოდა, განიკურნებოდა და ადამიანი გააგრძელებდა ისევ მსგავს ცხოვრებას. თუმცა ადამიანს გადააბრალებს. ხო და ეტყვის რომ აიო მეო ეს მეუღლე რო შემიქენ, იმან მაცდუნაო. ანუ იმასთან მივიდა და შერატო იქნებ მას მაინც შეენანებინა რომ ადამიანური ბუნება განკურნებულიყო და მან თქვა რომ გველმა მაცდუნა და ანუ მაგ მდგომარეობაში უკვე მათი მარადიულობაში გაჩერება შეუძლებელი იყო, იმიტომ რომ მუდმივად მასეთები დარჩებოდნენ. და უფალი აძლევს ადგილს, ეს არის დღევანდელი დედამიწა. ანუ აძლევს ადგილს და ეუბნება რომ არა, შენ აქ ვეღარ გაჩერდები და იქ მცველად აყენებს იმ გონიერ ძალას, ქერუ ყველაზე მაღალ ისე გონიერ ძალას აყენებს და მოკლედ უშვებს რაღაცა სივრცეში. აი ჩვენ გადმოვარდით ამ სივრცეში და დაიწყო ადამიანმა რა, გაიხსენით როგორ არის? ადამიანმა დაიჯერა ამ თავისი ისე იგი ინტელექტით რომ ბევრი რამის კეთება შეუძლია და კაინის ცივილიზაცია გახსოვთ? ისინი აკეთებენ, აშენებენ, ისე იგი რაღაცა და ანუ სამყარო შეიქმნა, როგორ იცით, ადამიანმა ინტელექტით ქმნის აი ამ სამყაროს და დაიჯერა თვითონ, რომ მე ვარ ღმერთი აქ. და რა დაადგინა აქ? ნახეთ ღმერთობა რაში გამოიხატება. აი აქ სადაც მე ვარ, მე ვადგენ ვინ არის, რა არის წორი და არის ცუდი, რა არის კეთილი, რა არის ბოროტი. აი ხა დღეს დედამიწაზე არის ეს. მაგრამ ბიბლიაში არიან ადამიანები, რომელთაც ღმერთის ხსოვნა ჰქონდათ. ღმერთის ხსოვნა რას ნიშნავს? ანუ იმისა, რომ ისინი ცდილობდნენ, რომ გონებით ღმერთს ისევ მიწდომოდნენ. მაგრამ ჩვენ მივიღეთ ბოლოს, თუ გახსოვთ, ანუ იმდენად ისევ ჩაიძირა ადამიანის გონება, იმდენად დადამბლავდა, რომ მივიღეთ წარღვნა. იმიტომ რომ უფალი ძახს, რომ ამნაირი კაცობრიობის არსებობა შეუძლებელია, იმიტომ რომ თლიანად და რვა ადამიანი გადარჩა, მხოლოდ და მხოლოდ რვა ადამიანი გადარჩა, რომელიც რაღაცა მაინც ნოე და მისი შთამომავლები, რომელსაც ღმერთის ხსოვნა ჰქონდა. გამომდინარე აქედან, აი მთელი ჩვენი ისტორია, ანუ ისტორია არის ღმერთი რას გვეუბნება მთელი ისტორიის მანძილზე, რომ ხან წინასწარმეტყველებს მოგვივლენს, ხან მართლებს მოგვივლენს და რა შემოვაქვს ობიექტური სიმართლე. ადამიანო, შე რომ ამ სამყაროს ქმნი ამ შენ ინტელექტი და ისე იგი დაბრო გაქვს დახვეული საკუთარი ისე იგი მეთი და საკუთარი ეგოიზმით, რომ შენ ხარ გამსაზღვრელი ყველაფრისა, აი მე წინასწარმეტყველს მოგივლენ და ის გეტყვის, რომ არ არის ესე რა, დაფიქრდი, რომ არსებობს ობიექტური სიმართლე.
ყველანი ვინც ამაზე დაიწყო, გახსოვთ მათ ხო არის ამ ხელს კიდეც იმათ რომ რამდენი წინას წარმეთყველი მოკალითო, რამდენი მართალი გა. Ანუ ის ვინც ობიექტურ სიმართლეზე საუბრობდა, აუცილებლად მათ მოკლედ ეს ცივილიზებული, ესე რომ ვთქვათ, კაცობრიობა, ინტელექტუალური კაცობრიობა მოკლედ აუცილებლად მას მტრობდნენ და კლავდნენ კიდეც. ეს იყო დასრულდარითი საბოლოო ჯამში, ხო? ქრისტე მოვიდა თვითონ. ნამდვილი სიმართლე მოვიდა. Ანუ ღმერთი მოვიდა თვითონ, რომ არავისი რო არ დაიჯერა ადამიანმა ვერ მიატოვა მისი ქმნილება. ეს არის უდიდესი სიყვარული, რომ აი ამ არაობიექტურობაში, ამ ეგოიზმში არ დაგტოვა ღმერთმა და გითხრა, რომ აი მოვიდა თვითონვე და ობიექტური სიმართლე გვაუწყა, მაგრამ თქვენ იცით მასაც რა გაუკეთეთ? ვერ იცნეს. ისიც მოუკარგეთ. ვერც ვიცანით, იმიტომ რომ ჩვენ ვერ ვიცნობდით მას, იმიტომ რომ გონება დაქვეითებული იყო მაშინ. Ანუ ეს აი იმით რა რითიც ღმერთი უნდა დაინახო ადამიანმა, ეს არის დაქვეითებული საბოლოო ჯამში. თუმცა მართალი ადამიანები ყოველთვის იყვნენ, ამას ვიძახ, მაგრამ აი ნახეთ როგორ არის, ისინი აუწყებდნენ, გვეუნებოდნენ, მაგრამ ვინ უსმენდა მათ, ხო? ანუ აი მოციქულებმაც მაცხოვრის მერე დაიწყეს გადაგება, მაგრამ რა გადაუმოვა? ისინი ყველა თითქმის ერთი იოანე მოციქულის გარდა ყველა მოწამეობრივი ოთახესო. Ai ხსენეთ სამი, ისე იგი საუკუნე მილიონობით მოწამე ყავს მოკლედ ეკლესიას, ხო? Ანუ საბოლოო ჯამში აი ცოდვა, მე რომ გადავიდო ცოდვა სადიშვება, ხო? Აი ამ მდგომარეობით, როდესაც ადამიანი კარგავს საკუთარი პატივმოყვარეობით არის შეპყრობილი, მოკლედ მას არ უნდა ობიექტური სიმართლის მოსმენა. Ანუ ამპარტავნება უშლის ხელს ადამიანს ცოდვის გააზრება. Აი ესე, მე ვარ ღმერთი. Ანუ გახსოვთ აი ნიცშეც აი ფილოსოფიაც სადმინდის, ხო? ღმერთი მოუკალით. რატომ მოუკალით ღმერთი? იმიტომ რომ ღმერთის სიმართლე არ გვინდა. ღმერთ საში კი არ კლავენ. უბრალოდ საზოგადოება კლავს თვითონ და იძახის, რომ ჩვენ არ გვინდა ობიექტური კანონებით, მოკლედ ღმერთს ახვთო ობიექტური კანონებით ცხოვრება. ჩვენ მოვიფიქრებთ კანონებს, ჩვენ შევქმნით ყველაფერს იმას, რითიც ჩვენ მივცევთ ადამიანს ბედნიერებას, მაგრამ მოდი ვთქვათ დღეს 21 საუკუნეში ადამიანები კაცობრიობა დგას, ისე ატომური, ისე იგი ომის საშიშროების საფრთხის წინაშე, რომ შეიძლება კაცობრიობამ საკუთარი თავი გაინადგუროს. აი ამას 21 საუკუნის 21 საუკუნე ხოა და მანამდეც ხო იყო. მთელი ამ ცივილიზაციის პერიოდში მივედით სადამდე, რომ აი ამ პატივმოყვარეობამ და მიმან მიგვიყვანა, რომ ჩვენ ახლა ერთმანეთს ვანადგურებთ. ანუ ობიექტური სიმართლის გარეშე კაცობრიობა არის მოკლედ აი თავის პატივმოყვარეობაში შექმნილი. Და აი გახსოვთ მაცხოვარი რომ მოდის ასიძახის. ისე იგი რჯული მოდის. თუ რჯული არ არის, მაშინ მე არ ვიცი რომ დამნაშავეა. აბა რას ვარ ვარ. ანუ პირველ ძველახთქმას მისცა მოსემ რჯული და უთხრა რომ ხალხო ესე არ შეიძლება ცხოვრება. უფალი მეუნება რომ ასე უნდა მთელი ხუთ წიგნეული არის ზუსტად ახსნა ამის. Იქ არის მეტად ძველახთმაში, როგორ იცი, უარყოფითი ისინი ამ ცნებებია. რატო უარყოფითი ცნებები? უარყოფითი ცნებები ეს არის არ გააკეთო. ჯერ ადამიანს ის უნდა ასწავლო რა არ უნდა გააკეთოს და მეორე უკვე რა გააკეთოს. ქრისტე რომ მოდის გახსოვთ რა ეს ძველახთმაში არის არ გაუკეთო ადამიანს ის, რაც შენ არ გინდა რომ გაგიკეთო. ახალახთმაში როგორ არის? გააუკეთე ადამიანს ის, რაც შენ გინდა რომ გაკეთო. ანუ იქ უარყოფითია როგორმე ადამიანი ბოროტებისგან დავაცხროთ და აი ახალახთმაში უკვე უფალი მოვიდა და გვეუბნება რომ ახლა უკვე სულიერების დრო არის. ანუ უფალი მო კი აი ეს უკვე ზემოთ ამოდი. ანუ მანამდე გვეუბნება რომ არ მოკლა, შენი მოყვასი არა კაცკლა, არა იპარო, ანუ ცუდი არ გაუკეთო, მაგრამ უფალი მოდის და უკვე გვეუბნება. ახლა უკვე დროა გიყვარდეს შენ ადამიანი. მამა გიორგი უფალმა თავისი განკაცებით შემდეგ ჯვარცმით მისცა კაცობრიობას შანსი მარადიული სიცოცხლის და სინანულის. ძალიან დიდი შესაძლებლობა, ხო? თუ კი ეს ადამიანის ნებაც იქნება. თანამედროვე ადამიანზე მინდა კითხოთ, რამდენად აქვს გააზრებული თანამედროვე ადამიანს ცოდვა და რამდენად იყენებს ამ შესაძლებლობას, სინანული შესაძლებლობას. იცით როგორ არის ცოდვა? აი ამას ვიძახ, ცოდვა რო განვისაზრო, აი მაგალითად ადამიანი დღეს კანონს რო არღვევს, თქვა საჯარო რაღაც ისეთ კანონს, ეს ცოდვა? ანუ იქ შენ იჯები მაგის გამო, ხო? ანუ რაღაცა და სასჯელი გაქვს. ადამიანი მიდის ამაზე, მაგრამ ცოდვა სხვა არის, ცოდვა არის ღვთის ანუ კანონის დარღვევა არის ეს. სანამ კაცობრიობა არ მიიღებს ობიექტურ კანონს, ანუ რასაც ქვია, მანამდე სინანული ადამიანს არ აქვს. სინანული შეიძლება ქონდეს რისთვის, იცი რომ მე ეხლა რაღაცა რო დავაშავე, დამიჭირეს და ვაიმე რა ცუდია რომ ეს გავაკეთე, მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ ადამიანი საღვთო სიმართლესთან ბრუნდება.
ეს არის დღევანდელი კაცობრიობა ზუსტად ამითია შეფო თავისი შედგენილი კანონების, მერე მათი დარღვევის და მათ შედეგებზე მუშაობს. ანუ ღმერთი აქ აი საერთოდ არ შემოყავს ადამიანს. Მაგრამ ეკლესია აი მხოლოდ და მხოლოდ ის ისტორია. ამიტომ ხდება ყველაზე მეტი, ამიტომ რომ რას ეუბნება რომ ხალხო ობიექტური სიმართლე არსებობს. Კი არ ადამიანს მიუცეთ აი რომ სულიერად იცხოვროს ღმერთი დავაბრუნო და ადამიანი თვითონვე შინაგანად გახდება ასეთი. Რომ ბოროტებას არ მოისურვებს სხვა ადამიანისთვის. Არ მოისურვებს სხვას, რომ ცუდი გაუკეთოს და პირიქით კარგს გაუკეთებს, მაგრამ არა, კაცობრიობა რას იცახის? Არა, ადამიანი ამას არ იზავს. Ჩვენ დაუდგინოთ მაგას კაცრი კანონები, როგორც სახრე და ეშინოდეს ადამიანს იმისი, რომ ეხა თუ ეს ამას გააკეთებს, ხო მაგას მოკლედ რაღაც ციხეში დაიჭერენ და ამ მდგომარეობაში მოქცევ. Ანუ მთავარი და მნიშვნელოვანი მომენტი არის ზუსტად ეს, რომ ადამიანი მარიცის რატო ინანოს? Anu sinanulis ganstam kholod maqs mashin rodesats me vitsi ra davarguie da saghtomtsnebebi davarguie me rodesats me saghtomtsnebebi davarguie mashin vitsi ro sinanuli mcirdeba ro me isev daubrunde gmerts isev daubrunde abobiktorsi mara kho geunebit ai dges zustat amitia mtralia katsobrioba sakutari tsarmatebebit ese ro vtkat tekhnologiuri progress ai imdena damtralia da imdena sakutar egoizmshi da qovlis shemzleobashi aris anu da ai khla me minda gitkhat eti ram ai qolaze mtavar momentze gagimakhvilebt ekhla uradghebas ro sabulo jamshi es qolaferi rasats adamiani aketebs grodeba gulshi rogor tsegan gitkharit ra ნახეთ, ჩემი დადამბლავებული გონება, რომელმაც ღმერთი უნდა შეიმესოს და ღვთის სიკეთეები უნდა მიიღოს და გულში ჩაიტანოს, არ არის. ამიტომ არ არის დღეს კეთილი ადამიანი. Ამიტომ არ არის დღეს ადამიანი მეტად ჰუმანური. აი ამიტომ დღეს აი ჰუმანიზმზე საუბარი გიწევს, ადამიანი კეთილი უნდა იყოს. არა, ბუნებით არის ადამიანი მსგავს. ასეთი უნდა იყოს და ყველაზე მთავარი ამ თავისი ეგოიზმითა და იმით გაივსო საკუთარი გული აი ამ საშინელი მდგომარეობით. ახლა ჩვენ რას ვეუბნებით ადამიანს, ნახეთ. Შენ გინდა თუ არ გინდა, ოდესღაც ამ გულში ჩახედება მოგიწევს. აუცილებლად მოგიწევს ამ გულში ჩახედება და თუ ცხოვრებაში რამონდენჯერმე არა, მარტო რო დარჩები შენ თავთან, სიკვდილის წინ მაინც მოგიწევს აუცილებლად. ყველა ადამიანი ცალსახატყვება, რომ ყველაფერი რაც მან შექმნა, უკვე ხვდება, რომ ფუჭი, ანუ მას გახსოვთ ამაოვება, ამაოვება და ეკლესიას წაიძახს ყოველივე ამაოვ. Ანუ ადამიანი ამ განცდას განიცდის, რომ ეხლა რაც მან შექმნა, თუნდა სახლი აშენა ცივილიზაციაში თან ვერაფერი ვერ ამას განეშორება უკვე ხო ტოვებს ამ ყველაფერს და განცდა აქ უკვე იმისა რომ აქ რა მაქ რითი მივდივარ გულით ანუ რა გულით მივდივარ და აი ბოლოს არის ხოლმე გახსოვთ ეკლესია მას დაადგინა რომ თუ კი მაინც ადამიანმა სიკვდილის წინ ინანა ვაზიაროთ იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ამ დროს ადამიანს ეს უდგება ეკლესიან გამოცდილებით ყველაზე ისეთ ადამიანსაც აი ცოდვილ ადამიანსაც და ყველაზე ამპარტავან ადამიანსაც კი აი იქ მაინც უდგება ეგ მომენტი ჭეშმარიტ თუ ეხა იქ შეიძლება ადამიან მაინც არჩევანი გააკეთო ცუდისკენ ანუ იმ დროს მართლა თქვა რომ გაამპარტავნდე და თქვა რომ ის უკვე პირდაპირ მიცემა საკუთარი სულისა მოკლედ ხო ანუ საკუთარ პატიმოყარეობაში ჩაძირვა არის და მამა გიორგი გონებით და ქცევით ცოდვას შორის რა განსხვავება? აი ხშირად ვამბობთ ხოლმე ადამიანები რომ გონებით შეცოდება შედარებით უფრო მსუბუქია და ადვილად მიტევებელი ასე ვთქვათ. ალბათ იქედან გამომდინარე რომ ეს ნააზრევია და თითქოს ვერავინ ვერ გებულობს. აი შეიძლება თუ არა ვთქვათ რომელიმე სიმსუბუქე ან შედარება ერთმანეთთან როგორ შეიძლება? Აი ნახეთ ჩვენ არასწორ დეფინიციას ვაკეთებ ჩვენ თვითონვე აი ქრისტე მართლმადებელს იმაში იმიტომ რომ გონება კიდევ ვიძახი ის არის ფიქრით ცოდვა. ერთი გონებითი ცოდვა ეს სხვა რაღა გონება ვერ ცოდავს გამიგეთ გონების ცოდვა არ ხდება გონება შეიძლება უბრალოდ გადაფარო და იმიტომ რომ გონება ეს არის ადამიანში ღვთის ხატება რაც არის გონიერი სული და ხატება ჩვენში უბრალოდ დაკნინებული გვაქვს ჩვენ აი როგორ ვიცოდვას ფიქრი ცოდვაზე აქ ლაპარაკი რა თქმა უნდა ახლა ეს თუ ჩვენ ვიზათო სიტყვით ცოდვა და ფიქრი ცოდვაზე ლაპარაკი ეს უნდა გავმიჯნოთ რა ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ მართლმადიდებლური ხედვა ვისწავლოთ ადამიანისა ჩვენ აი რაღაც ტერმინის უკან რა დგას ვერ ვიგებ და აი გონებითი ცოდვა და მე ეს ყველაფერში ხელს გვიშლისო სწორად დავინახოთ ადამიანი ფიქრი ცოდვაზეა ლაპარაკი არა და საქმე. რა თქმა უნდა ცალსახაა რომ ადამიანი ოდესაც ფიქრი ცოდავს ეს ჯერ მის გულშია, ესე რომ თქვა რა სიტყვა სანამ შენთან არის, შენი ტყვე არის. მაგრამ მას გამოუშვებ თუ არა გარეთ, მე მის სიტყვე ხარ შენ.
Emitor ruisa, ședegev, smoitan, șenaric. Anusit, coasanam, șentanari, șegizile, șengada, mușa, oda, șentuitonve, dazilio, sahacamar, amas, camușe, tuara, gareda. Es situași, gulismet, coala nebismeri energia, kmedeba, coala peri, camua tuara, gareda, isuca, ședegevi muacus. Acruari, ședegevi actriale, smara, gareda, camua tuara, isuca, ședegevi, uke, u controlohteba, șenuca, vegarga, controlep, magasruai, cira, me esmindo, darometco, merovicit, homiaks, naruai, Meski ar vipikre, meski ar ganvizrahe, mara, aku ko shen agaraha, shen, shen im tavari momenti aro shen, sorat, gonismiera, dapikrebulat, simshvidit, gazrebulat, tkva satkmeli. Aman sheileba moitanos isedats, vigatsis ganatsqeneba, mara, shen dartsmunebuli iknebi, shinaganat ro es natkvami ariqo, vigatsis sazianot, es iqo kargat mopikrebuli, kargat, ise igi gonismierat gazrebuli da shemdeg uke energiit gamushvebuli garet. Ხოდა აი ძალიან მნიშვნელოვანია წეგანი ვთქვი რომ აი ჩასვლა გულის არა არის იცი რომ კაცო აი ეს ეშინია მე ადამიანს რა მიხვდით და უფალი რას გვეუბნება ნახე თუ კი მორწმუნე ხდება მე ადამიანი გონება იწყებს მუშაობას და აი ინტელექტით რო გულში ჩახვიდე გული გაგისკდება არავის არ უნდა იქ ჩასვლა ისია გათხრილი გაუბედურებული იქაურობა გამიგედა აი გონება რომელიც წეგან ვთქვი რომ აი აქ ანუ გონება არის გულის მცველი Cam e intelectual, a, tsudi ara perichaitanoic, anugudznobe, birat, moismine, da, inaheragat, kulsi, ara perichaitanoic, sada goneba tu mușa obs, adamieni se saris, se gand cu sarcmunoe, bada, sulieri, canoni, arușeb samas, kulsi, da, acuia ceres, magam goneba, da, dam blaue buli, mocile buli, aikidan, unariak, da, karguli, da, es intelecti, chauks, es quella nagawi, romosas gareda nireps, chauks, am kulsi. Ეხა ნახეთ გონების მდგომარეობა რა არის რომ როდესაც ის უკვე მუშაობას იწყებს ეს ხდება უკვე მორწმუნე ადამიანზე შეგვიძლია თქვა როდესაც მორწმუნე ხდება ადამიანი რა ხდება ახლა უფალი უკვე ამ თავისი ენერგიით ეუნება ის სულიწმინდის მადლით გახსოვთ სულიწმინდა როგორ უძლურთ ამ კურნალი ნაკრულევანთა აღმოსებელ ანუ უფალი ეუნება მე შენ ახლა ადამიანო ჩაგიყვან შენს გულში განახებ იმ საშინელებას რაც შენ გულში ხდება მაგრამ Sasuar zarigvet. Mihti goneba mazlev sasualebas imis ro chavikhedo sakutar gulshi da ik aghmochenili nebismieri ragatsa ese ro tkvat ai sashineli mdgomareoba rats ar ginda iqos ai zamdzime tsodvilits ro iqos adamiani upali dzakhs mugeshini me var shentan da chven akhla shevzlebt rom ეს ყველაფერი გავასრულდა. გული მოკლედ გავინთავისუფლოთ, გავასრულდა. ეს არის მთელი ჩვენი, აი, ქრისტიანული ცხოვრების მთელი საზრისი. იმიტომ რომ არ არსებობს ცოდვა, რომელსაც არ გარდაემატოს მადლი ღვთისა. აი, ეს არის ზუსტად, მაგრამ ღვთის მადლი რო გარდაემატოს, ემას მარტო ის კი არ ჭირდება, რომ მე წავიკითხე და ვიცი ეს. აი, თქვენ ხო ვიცით ეს სიტყვები, ახლა თქვით ეს ფრაზა. მაგრამ ეს გააზრება არის. აი, ეს გააზრება, რომ ეს ნამდვილად მოხდეს, რას ნიშნავს ეს სიტყვები, რომ არ არის ცოდვა, რომელსაც ღვთის კაცთ მოყარებამ და მოწყალება მარძლიოს. რა არის ეს? Ანუ ნიშნავს მე რა უნდა გავაკეთო იმისთვის რომ ეს პროცესი განხორციელდეს. განცდა საკუთარი ცოდვა. აი ეს პროცესი რომ განხორციელდეს ღვთის გონებამ უნდა დაიწყოს ჩემან სარწმუნოებით ამუშავდეს და გონებამ დაიწყოს მუშაობა და ლოცვით ენით ანუ ის რა სარწმუნოების ენა არის ლოცვით მიმართოს ღმერთს და მოიწვიოს საღვთო მადლი რომ უფალო აი ხვდები რომ ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვარ ხვდები ჩემი გული არის საშინელი და ამ ინტელექტით რო ჩავედი გული გამისკდა კინაღამ ისეთი რამები აღმოაჩინე და არა დახვდები რომ იმასთან ერთად ცხოვრება აღარ შემიძლია ამ სიმძიმით ცხოვრება აღარ შემიძლია და ამ დროს ვიწყებ ღმერთთან ურთიერთობასო უფალო მიშველე და უფალი ადამიანთან მოდის ოღონდ კიდე გეუნებით ეს კარგად დავიმახსოვროთ ყველამ რომ ღმერთის აქმა და ღმერთი ურთიერთობს მხოლოდ გონით ნაწილთან ანუ ჩვენ ინტელექტთან ესე რომ ვთქვა ანუ ჩვენ ინტელექტი ეს არის დამხმარე რითიც ჩვენ სამყაროს შევიმეცნებთ, მიხვდით, მაგრამ უფალი მოდის, აი უფალი მოდის სულიერი კანონით და ამ სულიერი კანონის ხედვა და აღსრულება შეუძლია მხოლოდ გონით ნაწილს, ჩვენს გონით ნაწილს. ლამა გიორგი, ზოგ ადამიანს მათ შორის შეიძლება მორწმუნესაც გონია, რომ ცოდვას თვითონ შეებრძოლება და თავისი ძალებით დაამარცხებს. ეს რამდენად სწორი არის, აი რამდენად შესაძლებელია, რომ ადამიანმა მოძღვრის გარეშე, აღსარების გარეშე შეძლოს ცოდვასთან ბრძოლა. აი თუნდაც ფიქრით ცოდვასთან, აი ჩვენ ვისაც აქვს თქვა გარკვეულწილად სულიერი გამოცდილება აღსარების და ანუ მაინც შეხება აქვს ეკლესიასთან იცის როგორ შემოდის ეს ფიქრით ცოდვა სიტყვაზე ბრისხანების ცოდვა ხო შეიძლება ადამიანს ეჩხუბო გონებაში რაღაც წარმოიდგინო რაღაც საშინელი სცენები
და ვერ გამოხვიდი ამ მდგომარეობიდან და რაღაც დაბუღმილი გული თიარო. აი ამ დროს რამდენად მნიშვნელოვანია აღსარება, მოძღვართან მისვლა. აი ზუსტად ეს არის გზა არის ეს ყოველივე მიხვდით. Მოდი ერთი რამე ვთქვათ კიდე რომ მოდი პასუხისგებლობა ჩვენი რო არავის ავიცილოთ ხო აი სასულიერო პირიც გონისმიერად უნდა მუშაობდეს თვითონაც რომ აი ეს ყოველივე დაინახოს. Პირველ რიგში რომ შენ ანუ კარგი ექიმი უნდა იყოს რომ შეძლო დაუსვა დიაგნოზი პაციენტს რა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გონისმიერად უნდა მუშაობდეს თვითონვე და ასე ხედავდეს ადამიანში არსებულ ცოდვის მდგომარეობას ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამას ხედავდეს და აი როგორ გითხრათ იცით ადამიანი იქამდე სანამ ამაში თვითონ არ დარწმუნდება სანამ საკუთარ პატივმოყვარეობას და ეგოიზმს აი ვერ მიხვდება რომ უკვე თვითონ მართლა არ შეუძლია ძალიან ძნელია ხოლმე აი ძალიან ძნელია რომ შენ აი ხშირად ყოფილ ახსარებაზე მოდის ადამიანი მორწმუნეც და დიდი ხანია რომ გამოსtildeება და აი ეს რაზეც ახლა ვილაპარაკეთ ეს ჯერ კიდე სიახლეა ჩვენს ეკლესიაში იმიტომ რომ ჩვენ ნელ-ნელა მივდივართ აქამდე იმიტომ რომ ჩვენ ახალგაზრდა ეკლესია ვართ მოდი ესე ვთქვათ იმიტომ რომ მიუხედავად იმისა რომ 2000-წლოვანი ისტორიის მიუხედავად 70-მა წელმა ბევრი რამ განაპირობა ბევრი რამ გააპირობა ანუ ახლა ხვდები ჩვენ ყველაფერს აი წეღ გუშინ ერთ-ერთი დედაოს დაკრძალვაზე ვიყავით და იქ ვიზახტე რომ ჩვენ ქრისტიანული გარდაცვალებაც სასწაული გვაქვს ესეც კი არ ვიცით ადამიანებმა ხო და ამიტომ აი ცოდვა ესე იგი ცოდვის ზუსტად მოძღვარმა უნდა შეძლოს ზუსტად ესო თვითონ ცხოვრობდეს სულიერად და შემდეგ ადამიანს დაანახოს ის რომ აი ცოდვა ნამდვილად არის ის რაც აზიანებს ადამიანის გულს და გონებს დიდი მადლობა მოგიო ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. დაგვლოცეთ, მე მაყურებელ შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ სოფელ არბოში მდებარე წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი გიორგი კარელიც. 9 საათი შესრულდა, მოვისმინოთ 7 გზის ლოცვა და მომდევნო სტუმართან ერთად დაიბრუნებით. სათაშინა წმინდა იყავნ სახელი შენი მოведინ სუფევა შენი იყავნ ნება შენი ვითარცა ცათაშინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა პური ჩვენი არსობისა მომეთ ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენნი ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან რამე თუ შენი არს სუფევა ძალი და დიდება მამისა დაძისა და წმინდისა სულისა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ მიწყალე მე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოება ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოება ჩემი მე უწყი და ცოდვა ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ ხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. რათა განმართლდე სიტყვათაგან შენთა და ძლო ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშვამე დედამან ჩემო რამე თუ ესე რა ჭეშმა ერტება შეიყვარე უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე მასხურო მე უსუბითა და განწმინდე მე განბანო მე და უფროს თოვლისა განსპედაკნე მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებნე ძვალნი დამდაბლებულნი გარემ მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოება ჩემნი ახოცე გული წმინდა დაბადე ჩემთან აღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა
Nu gan magdep me pidi sa shenisa gan da sul sa tsminda sa shensa nu mi mireb chemgan. Momets me siharuli maschovarebi sa shenisa. Da suli tam tavrobisa ta damamt kiceme. Vastavle ujulo tak zani sheni da ugmrtoni shen da moikcen. Mihsen me sitkta gan gmerto. Gmerto tschovarebi sa chemisao. Ihareb de sena chemi simartle sa shensa. Upalo. Pageni chemni agahuen, da piri chemi utrobdes kebuleba sa shensa, rame tu uketum ca geneba, sherpli shem ca metira, arame cakwart hiarak tndes, sherpli gmtisa ars, suli shemusruli, guli shemusruli da damdablebuli gmert manara sheuratskos, ketili uka upalo nebita shenita sionsa, da agheshenen zgudeni Jerusalimisani, mashing tndes, Scherpli simartli sa șesațiravi, dacă oulat da sațueli, mașin șestirne sa curthevel sa, șensa ze da zvaragni. Dideba mama sa, da zesa, da tminda sa susa, ața da maradis da ukuniti ukunisam di amin. Aliluia, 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 dideba șen da gmerto. Aliluia, aliluia, aliluia. Dideba shen da gmerto, aliluia, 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 dideba shen da, gmerto chono dideba shen da. Ghvtis mushobelo kalzulo giharoden, mimadlebulo Mariam upali shentana, kurtheul khar shen dedata shoris, da kurtheul ars naqopi mutslisa shenisa. Rametu matshovare gmishev sulta chventa. Upalo dideba shenda, gadarchine da gamtliane sakartvelo. Upalo dideba shenda, gadarchine da gamtliane sakartvelo. Upalo dideba shenda, gadarchine da gamtliane sakartvelo. Thank you.
Daubrundit eterchi stu martan ertad narkologi Tata Asetiani shemogvirta marihuanas mahonize mokmedeba adamianis chaptelobaze sore am temaze unda visaurot stu martan ertad. Dilam shidobisa didi madloba chventa ertad gas. Mogesalmebit, mogesalmebit dilam shidobisa. Sainterso tema unda ganvikhilot marihuanas mahonize mokmedeba adamianis chaptelobaze mod pirval richi რომ ავუხსნათ და ვუთხრათ მაყურებელს რა არის მარიხუანა, რა შემცველობისა და რატო მოქმედებს ის მავნედ ადამიანს. Კი ბატონო, ერთი სიტყვით მარიხუანა ეს არის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ფსიქოდელირიული ნარკოტიკი, რომელიც მიიღება მცენარე კანაფიდან. ამას კლინიცისტები კანაბისის პროდუქტებს უწოდებთ. Marihuana ერთ-ერთი მისი პროდუქტია და მის ნარკოგენულ ეფექტს, სიძლიერეს, დამოკიდებულების განვითარების პოტენციალს და გართულებებს განაპირობებს მასში შემავალი ერთ-ერთი ალკალოიდი, რომელიც არის ფსიქოაქტიური, ეს არის THC, ალბათ გაგონილი გექნებათ, ეს არის დელტა 9 ტეტრაჰიდროკანაბინოლი, კანაბინოლი და სწორედ THC-ის შემცველობაზეა დამოკიდებული და მარიხუანას და კანაბისის სხვა პროდუქტების სიძლიერე და მის მიერ გამოწვეული გართულებები. Და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დინამიკაში ადამიანის ჩარევით თანდათანობით ხდება მარიხუანის გაძლიერება. Ანუ მასში THC-ის რაოდენობის მომატება. Ეს დინამიკა, რომ 80-იან წლებში მარიხუანაში THC იყო დაახლოებით საშუალოდ 2%, შემდგომ 90-იან წლებში ადამიანის მიერ კულტივირებული ების საშუალებით ეს გაიზარდა 4%-ამდე და დღესდღეობით მარიხუანაში THC-ის საშუალო შემცველობა არის 15% და მეცად გეტყვით არის ჰიბრიდული ჯიშები, სადაც ხელოვნურად მოხდა. ხელოვნურად კულტივირების შედეგად არის 30%-ამდე THC. ეს იმას ნიშნავს, რომ მარიხუანა გაძლიერდა, აქედან გამომდინარე ის უფრო მეტად იწვევს დამოკიდებულებას, ვიდრე ვთქვა 80-იან წლებში და ადრე, და აქედან გამომდინარე უფრო მეტ გართულებებს იწვევს, რა თქმა უნდა. Tia, ca ei popularuli roali, ისიც მეტყველებს ამაზე, რომ სხვადასხვა სახელწოდებით არის, ხო ცნობილია, სხვადასხვა ქვეყანაში, სხვადასხვა სახელწოდებით მოიხსენებენ ამ ნარკოტიკს. Არის ესეთი მითი გავრცელებული, რომ თითქოს ის არის მსუბუქი ნარკოტიკი, რომ თითქოს უფრო ნაკლებია მისი მავნეზე მოქმედება, ვიდრე თუნდაც ალკოჰოლის ან თამბაქოსი. Აი ამასთან დაკავშირებით რას გვეტყვით? Არა მარტო მარიხუანასთან დაკავშირებით, ზოგადად ფსიქოაქტიურ საშუალებებთან დაკავშირებით, ნარკოტიკებთან დაკავშირებით არაერთი მითი არსებობს ჩვენ ქვეყანაში. Სხვა ქვეყნებშიც განსაკუთრებით ჩვენთან, იმიტომ რომ ცნობიერება ამ მხრივ არის ძალიან დაბალი და ერთ-ერთი ისეთი გავრცელებული მითი არის, რომ მარიხუანა არის მცენარეული და უვნებელი. ეს გარკვეულწილად რომანტიზებასთან და ცრუ რეკლამირებასთანაც არის დაკავშირებული. Არა მარტო მომხმარებლებისგან, სხვათაშორის მე ყოველდღიური კავშირი მაქვს ამ ადამიანებთან, ჩვენ ბენეფიციენტებთან, რომელიც მოიხმარენ მარიხუანას და კანაბისის სხვა პროდუქტებს. Ოჯახის წევრები, მათი გარშემომყოფები სადაც კი ჯეროვნად არ აქვთ ახალი გაცნობიერებული მარიხუანას მავნეობა და მე მივდა ვთქვა ძალიან ერთ მნიშვნელოვნად. მცენარეული არ ნიშნავს უნებელს. ეს არის ერთ მნიშვნელოვნად და დამტკიცე. Цебули არაერთი კვლევები. Უამრავი კვლევები მიმდინარეობს მარიხუანასთან დაკავშირებით. ზოგს აქვს ურთიერთსაპირისპირო შედეგები, მაგრამ აი მე გეტყვით, არსებობს ამერიკაში წამალდამოკიდებულების ნაციონალური ინსტიტუტი, რომელსაც აქვს ყველაზე სანდო ინფორმაცია და კვლევებზე დაფუძნებული ინფორმაცია, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ და დადგენილია, რომ მარიხუანა იწვევს არაერთ გართულებებს. მათ შორის არის ფსიქოზური აშლილობები, დამოკიდებულება და მნიშვნელოვანი კვლევები ჩატარდა, რომელიც დაადგინა, რომ ინტენსიურად მარიხუანას მოწევა, უფრო მეტად ძლიერი მარიხუანას მოწევა ინტენსიურად განაპირობებს 5-ჯერ უფრო მეტ მომატებულ რისკს ფსიქოზური აშლილობების განვითარებისას. ეს არ არის პატარა ციფრი ნამდვილად. Და ფსიქოზური აშლილობაც არ არის პატარა პრობლემა. პატარა პრობლემა და მარტივი სამართავი, დიახ. დიახ, და მაინც არის ესეთი დამოკიდებულება, რომ აი მარიხუანა არ იწვევს შეჩევას, დამოკიდებულებას და აი ამაზეც მინდოდა, რომ გაგემახვილები და ყურადღება კი რამდენჯერმე ახსენეთ, მაგრამ კი ნამდვილად. Ну, ახლა მიდან სიმართლე ვთქვა, რომ ინტრავენურ ნარკოტიკებთან შედარებით დამოკიდებულების გამოწვევის პოტენციალი ნაკლებად აქვს. თუმცა ნამდვილად მარიხუანა იწვევს დამოკიდებულებას. მეცაც ვიტყვით, THC არის ძალიან ხანგრძლივი მოქმედი ფსიქოაქტიური საშუალება. Იგი არის წყალში ცუდად, მაგრამ ცხიმში კარგად ხსნადი ნივთიერება, რომელიც ლაგდება ცხიმთ მდიდარ ორგანოებში და ძალიან დიდი ხანი რჩება ადამიანის ორგანიზმში.
მისი ნახევრად დაშლის პერიოდი არის დაახლოებით ერთი კვირა, აი წარმოიდგინეთ. Ანუ მარიხუანას იდენტიფიკაცია ადამიანის ორგანიზმში საშუალოდ მინიმუმ 4 კვირის განმავლობაში ხდება და არის 6 თვე, 12 თვე, როდესაც მარიხუანას შეწყვეტის შემდეგ მაინც ხდება THC-ის აღმოჩენა ორგანიზმში. ანუ აი ეს აღკვეთის მდგომარეობა, ეგრეთ წოდებული ლომკა, როგორც არის ხალხში გავრცელებული ეს ტერმინი, ახასიათებს უფრო გვიან პერიოდში, როდესაც ადამიანი შეწყვეტს მარიხუანის მოხმარებას. ბატონო, ესე იგი, როგორც აღნიშნეთ, კლასიკურ ნარკოტიკებთან შედარებით, თქვათ, აი ოპიოიდებთან შედარებით, ნაკლებად იწვევს დამოკიდებულებას, თუმცა მარტივად, საკმაოდ მარტივად ყალიბდება ფსიქოლოგიური დამოკიდებულება. ესეთი ეტაპობრივი მიმდინარეობა აქვს. აი პირველ რიგში ყალიბდება ჯგუფური ფსიქოლოგიური დამოკიდებულება, ანუ ადამიანს, როდესაც მარიხუანას მოხმარების მოთხოვნილება უჩდება გარკვეულ ჯგუფში მოხვედრის შემთხვევაში და სხვა შემთხვევაში მას ამის მოთხოვნილება არ აქვს. ამის შემდგომ თანდათანობით მიდის პროგრესი და უჩდება ინდივიდუალური ფსიქოლოგიური დამოკიდებულება. ანუ ჯგუფის გარეშეც მას ფსიქოლოგიური კომფორტისთვის ჭირდება მარიხუანას მოხმარება. ამ შემთხვევაში უკვე თავს იჩენს გართულებები, ისეთი როგორც აი შფოთვა, სისუსტე, მოტივაციის დაკარგვა, ძილის დარღვევა, დეპრესიული ეპიზოდები და ასე შემდეგ. შემდგომ თუ ადამიანი კვლავ აგრძელებს მარიხუანას ინტენსიურ მოწევას, უკვე საბოლოო ეტაპი, ეს არის ფიზიკური დამოკიდებულება და დიდი ხნის განმავლობაში იყო საუბარი იმაზე, რომ მარიხუანა არ იწვევს ფიზიკურ დამოკიდებულებას, თუმცა ეს კვლევებით დამტკიცდა და ჩვენც ყოველდღიურად პრაქტიკაში ხვდებით ფიზიკურ დამოკიდებულებას მარიხუანას ძლიერ პროდუქტებზე. თათა, როგორ ფიქრობთ, აი ბოდიში შეგაწყვეტინეთ, აი ეს მოსაზრება, რომ თითქოს დამოკიდებულებას არ იწვევს მარიხუანა, მომხმარებლებში როგორ ფიქრობთ, აი არიციან მისი შემცველობა თუ უბრალოდ ეს გამართლების მომენტია, რომ თითქოს ამართლებენ საკუთარ დამოკიდებულებას მარიხუანის მიმართ? როგორც გითხარით, ერთად ეს არის true რეკლამირება, რომანტიზება და ხელშეწყობა მომხმარებლებს და თვითონ მომხმარებლებმა, ოჯახის წევრებმა, გარშემოყოფებმა ნამდვილად არიცან, არა მარტო მარიხუანა, ზოგადად საქართველოში ფსიქოაქტიურ საშუალებებს მოიხმარენ, ისე რომ არც ირციან რა მოქმედი ნივთიერება მასში, რა შეიძლება გამოიწვიოს, როგორი გართულებები, როგორ უნდა მართოთ და ამიტომაც ამდენი ფატალური შემთხვევა იყო და სამწუხაროა, რომ ვერ მოხერხდა თავიდან აცილება. და როგორც გითხარით, ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი და ხანგრძლივმოქმედი ფსიქოაქტიური ნივთიერება და მისი ხანგრძლივი ნახევრადაშლის პერიოდი იმას ნიშნავს, რომ დაახლოებით კვირაში ორჯერ მოწეული შეიძლება სისტემატურ მოხმარებად ჩაითვალოს. იმიტომ რომ ამ ხნის განმავლობაში თავის ტვინი, ადამიანის და ცენტრალური ნერვული სისტემა მუდმივად იმყოფება THC-ში. აი რა მოკლე ეფექტი ახასიათებს მარიხუანის მოხმარებას, თქვათ, აი ადამიანი ამ დროს რას განიცდის და რა სიმპტომებით გამოიხატება, რომ გარშემომყოფმა ამოიცნოს, რომ ადამიანი არის მარიხუანას მოხმარებელი. მე ხავ საუბრობ თქვა შობლების პოზიციიდან, ვისაც გარდატეხის პერიოდში შვილები ყავთ და ჩვენ ვიცით, რომ სამწუხაროდ ბიჭებიც და გოგონებიც მოიხმარენ ესე გარდატეხის პერიოდში და ზოგადად ძალიან მავნეა, ხო, ალბათ უფრო მავნე ვიდრე ზრდასრულობაში. კი ბატონო, ამ ხრივაც არაერთი კვლევაა ჩატარებული, როდესაც ადამიანი მოზარდობის პერიოდში იწყებს მარიხუანას სისტემატურ მოხმარებას, ამ შემთხვევაში გართულებები ბევრად უფრო მეტად არის გამოხატული. იმიტომ რომ ადამიანის ორგანიზმი, ფსიქიკა ამ დროს ჯერ კიდე არ არის ჩამოყალიბებული და ესეთი კვლევებიც არსებობს, რომ მოზარდობის პერიოდში დაწყებული ინტენსიური მარიხუანას მოწევა იწვევს IQ-ის კოეფიციენტის დაახლოებით 8 ქულით შემცირებას. წარმოიდგინეთ. არა და რომანტიზება არაერთხელ ახსენეთ და რაღაცნაირად ესეც მითია, რომ ადამიანი თუ მოიხმარს მარიხუანას, ის შემოქმედებითად უფრო შეიძლება აქტივ, თუ მაგალითად არის მწერალი პოეტი, უფრო კარგი ლექსი დაწეროს, უფრო კარგი სიმღერა შექმნას. არის ესეთ იყო ყოველ შემთხვევაში. თანდათან იცვლება ეს დამოკიდებულებაც, მაგრამ ნამდვილად იყო წინა ქაობაში განსხვავებული. კი ბატონო, შეიძლება რომ აი მუსიკოსებს შეუქმნიათ აი ზემოქმედების არა და პირიქით არის, ხო? აქვე ითებს უნარებს. რა ხდება? აქ ხდება აღქმის გაძლიერება, მხედველობითი სმენის გაძლიერება და მადის გაძლიერება და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, თვითონ ადამიანს მარიხუანას ზემოქმედების ქვეშ აქვს შეგრძნება, რომ გენიალურ რაღაცას ქმნის, მოკლედ და ჩვენ არ ვიცით ეს მწერლები, მხატვრები რა შექმნიდნენ, მუსიკოსები რა შექმნიდნენ მარიხუანას გარეშე, ხო? თვითონ ადამიანს აქვს, ეს ძირითადად ილუზიაა, რომ გითხრათ. ეხლა რა შეიძლება
იწყება მოზარდობის პერიოდს, რომელიც არის არა მარტო მარიხუანას დაწყების, თამბაქოს, ალკოჰოლის და სხვა ფსიქოაქტიური ნივთიერებების მოხმარების დაწყების პერიოდი ძირითადად. Ეს არის ისედაც სტრესული პერიოდი მოზარდისთვის, რაც არის დაკავშირებული ჰორმონალურ და ფსიქოლოგიურ ცვლილებებთან ადამიანისა. Da, am tot zălien, este de sibtchelia să cîrăm arom, ad Mozarti șețrulic ceva, aragurios, da, arciav toalotru este Mozarti, au cebat moi xpar stragat sub psicoactivul să șoale. Șeba ucașit de văzut brăul care a trecut perioada. Șeba ucașit de văzut scholut ჩვენი ოჯახის წევრი მოზარდი მოიხმარს თქვა მარიხუანას. Ძირითადად არის ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი ობიექტურად თვალების ცვლილება, ანუ სკლერების ინიცირება, გაწითლება, გუგების არაადეკვატური გაფართოვება, მადის გაძლიერება და ძალიან მნიშვნელოვანი ქცევის ცვლილება. Ანუ ან Mozari განსაკუთრებულად მოთენთელიან, პირიქით განსაკუთრებულად აგზნებულია. Ისინის რაღაც უაზროდ. უაზროდ. Ან შეეცვალა ინტერესები, დაკარგა სწავლის მიმართ ინტერესი, შეეცვალა სამეგობრო წრეა. Ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ძალიან სიფრთხილეა, საჭირო რომ შობელმა არ დაუშვა შეცდომა და პირიქით პროვოცირება არ გააკეთოს მოზარდისა. Რაც შეეხება სხვა დაავადებებს, აი ხანგრძლივად სისტემატურად მარიხუანის მოხმარება თუ შეიძლება გამოიწვიოს სხვა დაავადება მავნებელი ადამიანისთვის. Რა თქმა უნდა, ნუ ზოგადად პირობითად მარიხუანით გამოწვეული გართულებები იყოფა ორ ნაწილად. Ეს არის ადრეული გართულებები და მოგვიანებითი გართულებები. Ძალიან მნიშვნელოვანია მოგვიანებითი გართულებები. Აქ იგულისხმება დეპრესია, შფოთვის მომატება, ქრონიკული ფსიქოზური აშლობები, რაზეც ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, ინტელექტუალური მნესტიკური ფუნქციების დაქვეითება, ანუ ყურადღების გაფანტულობა, მეხსიერების დეფიციტი. Როგორც გითხარით, IQ-ის კოეფიციენტის შემცირება, ინტერესების, მისწრაფებების, სოციალური კავშირების რღვევა და საბოლოო ჯამში სამწუხაროდ ინტენსიური ხანგრძლივი მოხმარების შემთხვევაში ვითარდება ჭკუასუსტობა, რასაც ჩვენ კლინიცისტები კანაბისით გამოწვეულ ჭკუასუსტობას უწოდებთ. Და აღიარებენ თუ არა მარიხუანას მომხმარებლები, რომ ისინი თქვა არიან უკვე დამოკიდებული. Აი, არის ასეთი შემთხვევა, როდესაც აღიარებს მარიხუანას მომხმარებელი, რომ არის დამოკიდებული აი ამ ნარკოტიკზე, იმიტომ რომ აი მე მომისმენია მაგალითად საუბარი, ადამიანი ამბობს რომ 35 წელია მე ამას მოვიხმარ და არაფერი არ დამშავა. Პრობლემა არ მაქვს. ამიტომ გეკითხებით. Ძალიან ხშირია და ეს არის ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა ამ შემთხვევაში. Არაღიარებას გულისხმობს. Არაღიარება საკუთარი პრობლემის გაუთვითნობერებლობა, რომელიც არის ძალიან დიდი პრობლემა, როდესაც ადამიანი მომხმარე ბენეფიციარი მოდის შენთან და უკვე ჩამოყალიბებული მოტივაცია აქვს, იცის რომ დაავადება, იცის რა მიმართულებით უნდა წავიდეს, ეს ჩვენთვის ძალიან გამარტივებული საკითხია უკვე და ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯია. Ამ შემთხვევაში მარიხუანას მომხმარებლები მოდიან როგორც წესი ოჯახის ხათრით და გიმტკიცებენ რომ მათ არა აქვთ პრობლემა, არა აქვთ დაავადება, ეს არის მცენარეული, უნებელი, როგორც აღნიშნეთ, არანაირი პრობლემა არ შეუქმნა. Ამ დროს ელემენტარული აი რაღაცა სხვა არგუმენტს რომ მოიყვან, გამოდის მდგომარეობიდან ეს ადამიანი კარგავს მოკლედ საკუთარი ემოციების და ქცევის კონტროლს და ну факти сахезия рам გამოიწვია მარიხუანამ და თანდათანობით აი სასიხარულოდ ჩვენა სასიხარულოდ მინდა ვთქვა რომ ნელ-ნელა ადამიანებმა დაიწყეს ამის გათვითნობიერებულობა რომ მარიხუანა იწვევს დამოკიდებულებას იმიტომ რომ საკუთარ თავზე გამოცადეს ეს ყველაფერი და ეს ძალიან კარგია და იმედი მაქვს საქართველოში ჩამოყალიბდება ესეთი პრევენციული სისტემა რომელიც იქნება მტკიცებულებებზე დაფუძნებული და ჩვენს საჭიროებებზე მორგებული და ამის შედეგად უკვე ადამიანს ეცოდინება რასთან არის დაკავშირებული ეს არ მოხდება დღეს და ხვალ მაგრამ პრევენცია თუ ჩამოყალიბდა ეს აუცილებლად შედეგს გამოიწვევს აი საჭესთან მინდა გითხოთ ასე რამდენად საშიშია როდესაც მარიხუანა ზემოქმედების ქვეშ მართავს ადამიანის საჭეს საშიშია, საშიშია, იმიტომ რომ მარიხუანა იწვევს კოორდინაციის მოშლას. Აქედან გამომდინარე უამრავი კვლევებია, რომ მარიხუანას ზემოქმედების ქვეშ ადამიანს ავტომობილის მართვის სწორად მართვის უნარი ეკარგება, რაც დაკავშირებულია არაერთ პრობლემასთან ავტოსაგზაო შემთხვევებთან და ასე შემდეგ. Კურნალობაზეც მინდა გკითხოთ, აი 95 წლის გამოცდილებით ელისაბედმაც ახსენა, რომელიმე ეტაპზე მოხმარებისა გამოცდილებიდან გამომდინარე
Aris tu ara qualitativ 600 lebeli im kurnalob. Dar urur xteba zorodat kurnalob amazet saubari tu sherbiz. Dar a programe biarse rob sa sebe sa kartoloshi. Tuat tu adamian mes aghiara da mo indo magamu jabtele. Tu adamian aghiara da hava de bada gadat cu da moglat kurnalob da shede gismi rebam kurnalob qvela etapze 600 lebeli rogorc 10 qes etapze jer kide sadats psikhologiuri damokidebuleba kholo chamoqalibebuli sad zalyan mishnolovania psikhoterapevtis chartuloba garkoli medikamentozori charvat tumtsa Ampaniam și într-o zi mai psihoterapia, de șorsta sustate, zic eu, psihozuria șlubebis, drosa, sam tom, covel tu sax, cornaloba, sazri, da covel tu sax, sazri, specialistan, misluas, dros, tundas da guiane, bus, tauria, da mi-a se survili contes, pidlat schorobis, da, tarsi, perebis, emoțiebis, da brunebis, survili contes. Intelectualul ruși, sazri, lubebi, rolul organului tardeba, e cornalobis, șemir, da, oprun debatuara, aram un mareblis. Și s-a zis, gautana vdeba tu ara, ise. Zustat gautana vdeba tu ara, ese ara, nariciz, de cerchi de culevis, saganie magram, ciritati, culele pe mai cec cevatia. Amitom optimistul nota zemida, da, am taroi sau bretu, da, menica, da, cu smare, cu nas, muhmare, pișeț, cu edas, intelectualul neste gori funcție, hormonalul, cu rebi, da, se șemde, ciritati, ari cec cevatia, escolobei, trota, canmalobași, normalul. Donez miahțeus, da gamus ordeba, tu adameni șezileps, da șezileps, marihuana smohvare. Da, sa suski, da vrtul gamem eurotrom, mi-aș rog, marihuana aris, subuki narcotici, masara, hasiate, pșeceva, damoki de buleba, ei saris, tuili. Da, nu, el am unda, i-a de simartle, ho, da, simartle, și-au hrănit. Talent, i-i dimat, ho, da, mu za nebristuis, sa interesul sau bristuis, da. Și eu sunt Makurevel, și eu sunt studiul meu, narcologi, tata asetia. Pagzele, când ați văzut, dar am de nimic ucis, dacă vreun David s-a interesat, am uitat cu elotet. Thank you.
Abrundit, pirdapir eterši shemogvierta psihologi Nino Kereselidze, da vise uprob zalyan saintereso da aktualur temaze, ra roli aks chven tskhovrebashi psikhoterapias, rodis dgeba autsileblat psikhoterapiis saqiroeba da rodis unda davgegmot specialisttan viziti Nino dilomshdobisa. Dilomshdobisa. Zalyan didi matloba rom khar chventan ertat. Martvat iseti tema aris qvelatsvis saintereso fikrobda, qveldghiur tskhovrebashi chven vaqlebit ditu mtsire problemebs, romelsats khan vumklavdebit chveni zalebit khan ver vumklavdebit khan gvijirs emotsiebis kontroli da am dros shesadzlebelia maints vtkvat ragatsnat ar mogvividos azrat rom autsilebelia specialisttan viziti, psikoterapia chavrtot chvens tskhovrebashi, imitom rom siakhlets aris chveni sotsiumistvis sheidzleba itkvas psikhologtan urtiertoba im ურთიერთობებიდან გამომდინარე, რაც ქართველ ადამიანს აქვს, ხო, მეგობრები, ოჯახი და ასე შემდეგ. Მაინც, აი, როდის არის აუცილებელი? Რა დროს უნდა შემოვიდეს ჩვენს ცხოვრებაში ფსიქოთერაპია და რა როლი აქვს საერთოდ მას ადამიანის ცხოვრებაში? Მოგესალმებით. Ფსიქოთერაპია ეს არის ის, რაც ყველა ადამიანისთვის ძალიან საჭიროა ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე. Როდესაც უგზნობთ უენერგიობა, როდესაც უგზნობთ, რომ რაღაც კარგად არ მიდის ჩემს ცხოვრებაში, როდესაც მგონია, რომ ყველაფერს ვაკეთებ, მაგრამ მაინც არ ვარ ბედნიერი. Ან გარკვეული ტიპის სირთულეები მაქვს და უკვე ვიცი რა დაძლევის მექანიზმი გამოვიყენო. Ან შესაძლებელია მქონდეს კონფლიქტები. Ეს არის მინიმალური ის სიტუაციები, როდესაც უკავშირდები თერაპევტს აუცილებლად. Ან შესაძლებელია მქონდეს ისეთი ფსიქოსომატური დაავადებები, როგორიც არის გულის ძარღვთა პრობლემები, ჩიყვი, ონკოდაავადებები და ამ შემთხვევაში ფსიქოთერაპევტები ერთობით და ვიწყებთ მუშაობას კლიენტთან ერთად მისი ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებაზე. Ხშირად არის ხოლმე სიტუაციები, როდესაც კონკრეტულ სიტუაციას ვერ გადადის ადამიანი, ვერ შეუძლია რომ მოაგვაროს ის. Ან თუნდაც კითხვები აქვს საკუთარ თავთან და გარემოსთან მიმართებაში, რა როგორ გააკეთოს, გადაწყვეტილების მიღება უჭირს. Სწორედ ასეთ დროსაც ვერთობით ფსიქოთერაპევტები და მუშაობთ მისთვის სასურველი მიზნის მიღწევაზეც კი. Რამდენად დიდია როლი ამ შემთხვევაში აი სწორედ მეგობრების, აი მაგალითად რჩევის სახით რომ ვურჩიოთ, რომ აი უკვე შენ უნდა მიხვიდე ასეთ ფსიქოთერაპევტთან და გაიარო კონსულტაცია. გეუბნება რომ თავი ხელში უნდა აიყვანო. Რაც არასწორი ტერმინებს არის. Ვუფთხილდეთ ასეთ მეგობრებს. ასეთ მეგობრებს უნდა ვუფთხილდეთ. თავი ხელში ავიყვანოთ და ყველაფერი შენ ხელში არის ტექსტი, რომელიც რა თქმა უნდა ასია, რომ ყველა ადამიანი საკუთარ თავს განაგებს, მაგრამ როდესაც ადამიანი შფოთავს, როდესაც ადამიანი ღელავს, ეს არის სიტყვები, რომლებიც რა თქმა უნდა უფრო ნეგატიურად მოქმედებს ვიდრე დადებითად. Მეგობრების რეკომენდაციები რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი ასპექტია, ვინაიდან ის ჩვენ ვითვალისწინებთ მათ აზრს, მაგრამ აქ ძალიან დიდი სიფრთხილე გუმართებს. ხშირად არის ხოლმე, რომ სხვის ცხოვრებას მარტივად წყვეთ, მარტივად ვალაგებთ, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ჩვენი გამოცდილება არის ჩვენი უნიკალური და არ შეიძლება ჩემმა გამოცდილებამ ზუსტად ისევე კარგი შედეგი მოუტანოს ჩემს მეგობარს ან ახლობელს, როგორც მე მომიტანა. შესაბამისად, აი ასე დროს რეკომენდაციებისგან მაინც თავის შეკავება გუმართებს. აი ხშირად თავს შეკავებენ ხოლმე ადამიანები, რომელთაც ნამდვილად ჭირდება ფსიქოთერაპევტის დახმარება და ასეთ შემთხვევაში გულისხმობ მეგობრის დახმარებას დადებითი მნიშვნელობით, რომ და ურჩიონ ალბათ რომ მივიდეს ფსიქოთერაპევტ. Კომპლექსი ნამდვილად არის ადამიანებში. Დიახ, და აი ზოგი სირცხვილად მიიჩნევს, აი გეგი რასაც ამბობს, რატომღაც მაინც არის ეს სტიგმა ჩვენ საზოგადოებაში, რომ თუ კი ვთქვათ ფსიქიატრი გჭირდება, ან ხომ ვთქვათ აი თუნდაც ნევროზის დროს ძალიან ჩვეულებრივია ფსიქიატრთან ვიზიტი, ხომ, და კონსულტაცია. არაფერი აქ არ არის სასირცხვილო ვთქვათ და სამწუხაროდ მივდივარ ჩვენ განათლების ნაკლებობასთან, იმასთან თუ ვინ არის ფსიქოლოგი, ვინ არის ფსიქოთერაპევტი, იმიტომ რომ ეს აბსოლუტურად სხვადასხვა მიმართულება, ის სპეციალისტები არიან, ფსიქოლოგი არის უფრო თეორიტიკოსი, რომელიც რიგ პრობლემებში ახერხებს რეფერირებას ან ფსიქოლოგთან, ფსიქოთერაპევტთან, ან ფსიქიატრთან, ან ნევროპათოლოგთან, თუ კი მისი ჩარევაა საჭირო, ხოლო ფსიქოთერაპევტი უშუალოდ მუშაობს პრო
procesi, clientis probleme astanda sakitxdan, romelis aktualoria. Ჩვენ ქვეყანაში სამწუხაროდ და ისე როგორც მთელ მსოფლიოში არის ამის ტენდენცია, რომ ჯერ კიდევ თითქოს სასირცხულოდ მიიჩნევა ფსიქოთერაპევტთან ვიზიტი, ან ფსიქიატრთან ვიზიტი, აღარც ვსაუბრობ იმდენად ტაბუდადებულია ხოლმე ხშირ შემთხვევაში. Უბრალოდ მე აქ მინდა ვისაუბრებ ფსიქიოთერაპევტების, ფსიქიატრების პასუხისმგებლობაზეც, ვინაიდან ჩვენ ვქმნით გარემოს, როგორ ვიმუშაოთ. შესაბამისად, ჩვენი ვალდებულებაც არის, რომ წარმოვაჩინოთ ის საქმე, რასაც ვაკეთებთ მაქსიმალურად პოზიტიურად, მაქსიმალურად დანახული იყოს კლიენტისთვის, სად მოდის, რას ნიშნავს და უფრო დაცულ გარემოს უქმნეს. შესაბამისად, როდესაც მე კლიენტს ხვდები პირველივე დღეს უხსნი ვინ ვარ, მე რას ვაკეთებ, მე რისი გაკეთება შეგვიძლია მე და მას ერთად აი ამ ველში და მას ეხსნება ეს ეგრეთ წოდებული კომპლექსი, თუ შეიძლება ესეც დავარქვათ, ფსიქოლოგთან დავდივარ და იცით არ მინდა გაიგონ. და ხშირად არის ხოლმე მაგალითად სიტუაციები, როდესაც მე სკოლაშიც მაქვს გამოცდილება, ბავშვები მოდიან და თავიდან ამბობენ, რომ არ მინდა ვთქვა, რომ ფსიქოლოგთან ვიყავი ჩამოსული. და რამოდენიმე შეხვედრის შემდგომ ვიგებ, რომ ისინი თავად ყვებიან, რომ იცი მე ფსიქოლოგთან ვიყავი და მოვაგვარე ესა და ეს საკითხები. ამიტომ რა თქმა უნდა, შედეგებზეც არის დამოკიდებული ჩვენი პოზიტიური დამოკიდებულება და ასევე არის იმ განათლების სისტემაზე, რაც გულისხმობს იმას, რომ სასირცხულო არ არის არაფერში, თუ კი მაქვს პრობლემა და მჭირდება სპეციალისტის დახმარება. მეტიც ვიტყოდი, რომ ჩვენი ვალია თითოეულ ჩვენგან ის მივიტანოთ ერთმანეთთან აი ეს დამოკიდებულება, რაც ცალსახად გულისხმობს თერაპევტის ჩართულობას, ის დამოკიდებულება, რომ დღესდღეობით არის პრობლემები, რომელსაც მარტო ვერ ვცლებ. Და ეს ძალიან ბუნებრივი პროცესია. ჩვენ არ ვართ ყოვლისშემძლეები, ჩვენ გვაქვს ყველას ჩვენი რესურსი და ხანდახან არის სიტუაციები, როდესაც გვჭირდება გადატვირთვა და ამ რესურსების თავიდან დანახვა და შეხედვა მათი. დიახ, მეორე უკიდურესობაც არის, რომ აი მაგალითად ადამიანს კუჭი აწუხებს და მიდი ფსიქოლოგთან ეუბნები. Ამ თქვა რაღაცა სხვადასხვა ორგანოს შეიძლება დაზიანება ქონდეს და ფსიქოლოგთან აგზავნიან. Ანუ აქაც ალბათ ზომიერება დასაცავი არის. ალბათ კლინიკური გამოკვლევაც აუცილებელი ადამიანის, როდესაც თუნდაც დეპრესია აქვს, თუნდაც უძილობა და ასე შემდეგ, რაც ახასიათებს აი ნევროს დეპრესიას, ვიცით რომ აი თუნდაც დ-ვიტამინის ნაკლებობა ან ფარისებრის პრობლემა იწვევს ამა თუ იმ გართულებას და აქედან გამომდინარე ალბათ კარგი ფსიქოლოგიც იმას ქვია, რომელიც შესაბამის კვლევებსაც ჩაატარებინებს, ხო? რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვიტოვებთ კლიენტს, რომელსაც სომატური ჩივილები აქვს და ვიცით რომ მას ჭირდება ექიმი, ვეუბნებით რომ იმართე ექიმს, ჩავთოთ სპეციალისტი ამ საკითხში. მაგრამ კუჭის პრობლემთან დაკავშირებით გეტყვით იმას, რომ სწორედ ფსიქოთერაპევტს უნდა მიუმართოთ პირველ რიგში, რომ გამოვიკვლიოთ, რომელი ეს დაპრესილი ემოცია, რომელი ემოცია, რომელი ბრაზის მოდი. კუჭის შემთხვევით არ მიხსენებია, იმიტომ რომ ემოცია, რომელიც ეს ბრაზი ჩაუყლაპე და აღარ გამოუხატე. იგივე დ-ვიტამინის ნაკლებობა, რომელიც დეპრესიის დროს თქვენ აღნიშნეთ, რა თქმა უნდა არის დაწეული და ერთ-ერთი თამხლები ფაქტორია. შესაძლებელია დ-ვიტამინის ნაკლებობა გამოიწვიოს დეპრესია, მაგრამ ცალსახად დეპრესია ესე არ გამოიწვევდა დ-ვიტამინის ნაკლებობას ან კიან დეფიციტურ ანემიას. ეს შესაძლებელი იყოს დაავადების თამხლები მეორადი სიმპტომიც კი და ამიტომ გუნდი ერთვება როგორც ენდოკრინოლოგი, ასევე ფსიქოთერაპევტი და საჭიროების შემთხვევაში ფსიქიატრიც, ვინაიდან შფოთვების დროს, აი ნევროზები, რასაც თქვენ მოწოდეთ, შფოთვების დროს მნიშვნელოვანია, თუ კი ის არის გაუსაძლესი, მედიკამენტოზური ჩარევაც მოხდეს და ამ დროს ფსიქოთერაპევტმა და ფსიქიატრმა ერთად იმუშაონ კლიენტთან. აი იგივე მუძილობის და შფოთვის დროს, რაზეც ახლა საუბრობთ, რამდენად სწორია, რომ ადამიანებმა თვითნებურად მიმართონ მედიკამენტოზურ მკურნალობას? აუცილებელია თუ არა, რომ ჩაერთონ ექიმები, ფსიქოთერაპევტები ასეთ შემთხვევაში? მე მგონი დავთავრდა ის ეპოქა, რომ ლეღვის დახარშები გამოვიყენოთ და მსგავსი ამბები. ნახეთ რა არის, თვით მკურნალობის დროს შეიძლება უფრო დავიზიანო საკუთარი თავი, ვიდრე დავეხმარო. რა თქმა უნდა, ის მინიმალური შეიძლება დამამშვიდებელი, რომელსაც ყველა იყენებს, მეტნაკლებად მედიკამენტი იყოს მიღებული ერთჯერადად, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ხანგრძლივ მოხმარებაში გადამივიდეს და გავყინო ჩემი დიაგნოზი. დიაგნოზში გულისხმობს შფოთვა, ის თუნდაც დეპრესია, თუნდაც ინსომნია, უძილობა და მგონია, რომ სხვადასხვა თქო ვარჯიშით ვერევი მას. არა, ამ შემთხვევაში უნდა ინახოს სად არის სასაწყისი, რა იწვევს ჩემში აი ამ შფოთვას და რა არის ის, რაც მე მიშლის ხელს გავაგზავნო ნორმალური, ჩემთვის ნორმალური ჯამსაღი ფუნქციონირება. შესაბამისად, თერაპევტები სწორედ ამაში ვეხმარებით ადამიანებს და როდესაც ჩვენთან მოდიან ფსიქოთერაპიულ სივრცეში, პირდაპირ ვეკითხებით, რომ რა არის ის, რაზეც გინდა შენ მუშაობა. თუ მე მზაობა არ მაქვს რომ მუშაობ ამ საკითხზე,
ara aqs mishnoba ramdenat kargi specialistia da vin mekhmareba am procesis gadachrashi tu kin me ar minda es ამიტომ ყველაფერი იწყება ადამიანით და მისი სურვილით. ფობიების დაძლევაში თუ გვეხმარება ფსიქოთერაპია და რა როლი აქვს ამ კუთხით? Რა თქმა უნდა, ფობიების დაძლევაში წამყვანი როლი აქვს ფსიქოთერაპიას, ვინაიდან ფობიასთან ფსიქოთერაპევტები მუშაობენ მხოლოდ, იქნება ეს გეშტალტთერაპია, იქნება ეს კოგნიტიური ბიჰევიორისტული თერაპია, თუ შესაძლებელია NLP-ის ნეიროლინგვისტური პროგრამირებას გამოიყენონ. Მე ჩემი კუთხით ვიტყვი, რომ გეშტალტი საუკეთესოდ მუშაობს ფობიებთან მიმართებაში და არის დაძლევა აქ და ამჟამად. Ვაცოცხლებთ იმ მომენტს, საიდანაც წამოვიდა ჩემი შფოთვა და რამაც ტრიგერი ჩართვა, ასე ვთქვათ, ჩამრთვალად იმოქმედა. შესაბამისად, შფოთვების რანგს გაეკუთვნება ეს ფობიებიც და აი ამ საკითხებზე, როდესაც თერაპევტთან მივდივართ, შეიძლება 2-3 სესიაში ან თუნდაც 1 სესიაში მოხდეს მისი დაძლევა. Ძაღლების მეშინია ძალიან, რომ მქონდეს იმედი, რომ შეიძლება დავძლიო ეს ფობია, თუ კი მოვიდომე. თუ კი სურვილი გაქნება, თქვენ შეგიძლიათ იმუშაოთ თერაპევტთან ამ საკითხზე და ძალიან მარტივად შეიძლება იყოს ეს დაძლევა. აი, რაც შეეხება ცალკე აღებულ რაღაც პრობლემებს, იგივე უძილობას თუნდაც, შესაძლებელია თუ არა ცალკე აღებული არსებობდეს უძილობა, თუ ეს აუცილებლად რაღაც კომპლექსური ჯაჭვია ფსიქოლოგიური პრობლემების და ერთ-ერთი გამოხატულება უძილობა ვთქვათ. Შეიძლება უძილობა იყოს სიმპტომი და უძილობა ან ჩაძინების პრობლემა, ან ძილღვიძილის პრობლემა, გამოღვიძებები შეიძლება იყოს ჩემი შფოთ, შეიძლება არა და არის ეს შფოთვის მაჩვენებელი და შეიძლება ეს იყოს ჯაჭვურად მაგალითად მიბმული ჩემს დაცვის მექანიზმებს, რეტროფლექსიას, დიფლექსიას და არ ვეხებოდე ჩემს განცდებს და უძილობა ეს იყოს ნიშანი იმისი, რომ დროა განგაში ჩართო ჩემს ხელმა უკვე, დროა მივხედო საკუთარ თავს, დავიწყო მასზე ზრუნვა და ხშირ შემთხვევაში ეს არის ხოლმე ბარნაუტის ეგრეთ წოდებული გაი გადაწვის სინდრომის პირველი სტადია, როდესაც უძილობა მეწყება, როდესაც ღამე ბევრი გამოღვიძებები აქვს ხოლმე ადამიანს. სწორედ აი ასეთ დროს უკვე იწყება ფსიქოთერაპიული პროცესი და ადამიანი იწყებს დასვენების წელას. გაგიკვირდებათ, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ჩვენ გვჭირდება ვისწავლოთ დასვენების პროცესიც კი. და სწორედ აი ამას გეგმავთ ერთად კლიენტი და თერაპევტი. და ჩვენი საუბრის ბოლოს, ნინო, აი ფსიქოთერაპია რა არის თვითონ? აი რა პროცესი არის? ბევრისთვის, ვინც არასოდეს არ ყოფილა შეიძლება ასეთ კონსულტაციაზე ფსიქოთერაპევტთან, რაღაცა ისეთი იყოს, აი ცოტა უცხო, ეშინოდეს კიდეც ამ პროცესის. Arastorat kondes akmuli gatsnobierebuli. Amitom tu aris shesadzlebeli ro randomime sitqit, randomime tsinadadebit gagvatsnots gaatsnots maqorebals ra protsesia, ra khteba am dros klientsa da ფსიქოთერაპევტ შორის. ხო, სწორად ვამბობ, კლიენტი. ჩვენ ყავს კლიენტები და არა პაციენტები, პირველ რიგში, იმიტომ რომ ჩვენ მუშაობთ ადამიანებთან, რომლებიც არიან ჯანმრთელები და მათ აქვთ სირთულეები. სწორედ ეს არის მთავარი ღირებულება, ასე ვიტყოდ, ფსიქოთერაპიის, რომ ჩვენ ყველა ადამიანს ვხედავთ უნიკალურად და სრულად. შესაბამისად, როდესაც ადამიანი მოდის თერაპიაზე, ხდება განხილვა მისი აქტუალური საკითხის, ყובה მის თავის აქტუალურ საკითხს. ჩვენი მხრიდან უსმენთ და ვაძლევთ სწორ შეკითხვებს, რაც გულისხმობს იმაში, რომ მან თავად აღმოაჩინოს და თავად იპოვნოს ის ძირი, საიდანაც იწყება ეს პრობლემა. თავად მივიდეს გადაწყვეტილებასთან. ფსიქოთერაპია არ არის პროცესი, როდესაც რაიმეს ვურჩევთ ადამიანს და ამას მინდა რომ ხაზე გაუსვა, ხშირად ხოლმე მოვედი ფსიქოლოგთან, რომ მირჩიო რაიმე. Ჩვენ არავის რჩევებს არ ვაძლევთ. ეს არის მხარდამჭერი პროცესი, როდესაც ადამიანი იკვლევს საკუთარ თავს და რა თქმა უნდა, ერთის მხრივ არის მკივნეული პროცესით შეიცნოს საკუთარი თავი, მაგრამ მეორეს მხრივ ეს ანთავისუფლებს ადამიანს იმ ინტროექტებისგან, რომელიც ცხოვრების მანძილზე გვეკრობა და პოულობს ადამიანის საკუთარ იმ აუთენტურ თავს, რომელიც რეალურად არის. Da, amitom me vitqodi rom qvela adamianistvis mishlovania ramodenime viziti tundats psikhologtan sheleba periodulodats iqos es viziteb imistvis rom ratkmaunda aghmoachinos sakutari tavi da is dafaruli resursebi romelis masshi aras imitom rom khshia chven mas ar vitsnobt ძალიან დიდი მადლობა ნინო საინტერესო საუბრისთვის. შევახსენოთ მაყურებელს, ფსიქოლოგი ნინო კერესელიძე საუბრობდა სტუდიაში. ვაგრძელებთ გადაცემას, ვიდეო რგოლ შემოგთავაზებთ და რამდენიმე წუთში დაბრუნდებით სტუმართან ერთად. Thank you.
დავრუნდით ეთერში სტუმართან ერთად სოფონ გუმევის ყოვლად წმინდა ღვთისმშობლის შობის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი გიორგი გოგოლაშვილი შემოგვიერთდა, რომელიც ჩამოგზავნდა საჩხერისა და ჭიათურის ეპარქიიდან. დილამშვიდობისა მამა გიორგი და დიდი მადლობა რომ ხართ. Ძალიან დიდი მადლობა, მამა გიორგი, ჩვენთან მოგზანებისთვის, ეპარქიიდან მოგზანდებით ჭიათურიდან და ამისთვის კიდევ ერთხელ განსაკუთრებული მადლობა. ჩვენ ვიცით, რომ ეპარქიაში მოღვაწე უხუცეს სასულიერო პირს, დეკანოს დავით კაციტაძეს, შეუსრულდა დაბადებიდან 90 წელი, 12 იანვარს და 16 იანვარს აღინიშნა ეს საიუბილეო თარიღი ღონისძიებით ეპარქიის მღვდელმთავარმა მიტროპოლიტმა დანიელმა, მისი ორგანიზებით, მეუფე დანიელის და ასევე ეპარქიის სამღვდელოების ორგანიზებით და ჩვენ გვინდა რომ მიულოცოთ, რა თქმა უნდა, მამა დავითს ეს საიუბილეო თარიღი. Ვუსურვოთ ჯანმრთელობა, დღეგრძელობა, სულიერი მხნეობა და ვიცით, რომ ის არაჩვეულებრივი ფორმაშია, როგორც სასულიერო პირი და სამ ტაძარში მსახურობს და წმინდა ნინოს საკათედრო ტაძრის წინამძღვარი ბრძანდება, რომელიც საჩხერეში მდებარეობს. როგორ ჩაიარა ამ ღონისძიებამ პირველ რიგში მიდაკითხოთ და ასევე, რა თქმა უნდა, მამა დავითის ღვაწლზე ვისაუბრებთ, რომელიც არის ცოცხალი მემატიანე ხომ აი ამ პერიოდში. დიდი მადლობა მოწვევისათვის. Martla Cesanișnovi, Molenis, Monsreni Vart, Cioni Parchis, Uhuce Sutisahu, și Usul de Otmuz Aticeli, dar am holo Cioni Parchis, Merogorț, am ubicit Heșid Levista Guarat, tu ți-ai vizit în Doba Suitho, Dres Cioni Eclesia și Udeli, Amasakis, Amasakis Udeli, da. Eseti, sulpasul na chartului tu s-a furiva și vom goni precedente arariste, e Guahare, s-a sapurile, Guahare, s-a alinat, ce e pe basa iubile, Tarix, Meu pe Daniel și Lotfa cu trevit Moitsko, Saramo, Tormeci și Sulda, Otmuzat, Lisma Moda, Texmeci Moitsko, Saramo, Gada, Vihadet Paraglisit, Vidanino Sagatedru Tadzarșie, Barki Sam Dulevam, Sam Suharut. Meu pe Daniel, mă vezi, Lotfa, Chamu Slomagram, Nešem Gomši, Chartuli, Pekino Tiaci, Ronice, Bazi, mă nam de ce Paraglisi Gada, Vihadet, Hutuși Oblis, Tadzarșie. Mă văd cu slelova pe hit, ai am să-ți cereși, ați dan, kinoteatram de, da, kinoteatru, ca și gam, sagamo, s-a dat o, se cu atât, armut genili, robot cu scoata sa culturului, nomrevi, SV, ca ai sene să mă dau, uite, o atlișe să hep, ce am gonizie bisagnișna și chartului, o heli sufleba, este vodul din raionis, municipalități, meri, sagrebul, stauși domari, deputati, tocmai la zalien de disegoarul, uite, se ghibul, sau da, mă dau, uite, da, ich sene, da, მიზღვაძლ ძალიან დიდ ღვაძლს ადამიანი რომელიც 4-10 წელზე მეტი ამ სახურობს და ხა საიდან დაიწყო ეს სახურება ყველა წარმოგიდგენია რა სირთულეებთან იყო დაკავშირებული ეს სახურება და მოვიდა დღემდე და დღესაც ესე ერთგულად აგრძელებს სახურებას და ბევრი ახალგაზრდისთვის ის არის ისეთი მოტივატორი შეიძლება ითქვას ძალიან დიდი მაგალითი თავდაუზოგავი თავგანწირული ესეთი დაუთმობელი შეიძლება ითქვას სახურებისა რა შეიძლება იუბილეს აქ კადრები დიარგადის კადრებიდან არის გონი და ეს საოცრად ესე იგი ბედნიერი იყო мама უდა რომ შემოვიდა ამ დარბაში როგორც მოგახსენე ჩვენ ტაძრიდან ჩამოვედი დარბაში და ამდენი ხალხი რომ დაინახა ერთ-ერთ მოძღვარს უთხრა რომ ვინც ახლა გვერდზევეს ხალხი ჩემი გულის შეკრიბა შეწუხდა რაღაცნაირად და ძალიან ისეთი ისეთ სახეს იღებს, აი რაღაც საოცარი რაღაც ბავშვური ხდება, რომ ისეთ ბედნიერი სახე აქვს, როცა ის ხარია და დაждდა რომ შეხედა, იქ მე წინ იყო ეკრანზე მეუფე დანიელი ჩართული, ნუ ამით აღფრთოვანდა და სულ მინდოდა რომ ფეხზე მდგარიყო. მეუფეს რომ ესაუბრებოდა და მეუფე მოწოდებდა რომ დაბზანდით და წინ ედგა ეს საოცარი კადი ბოლოს გამოსვლისას ესეთი ლეპტოპი თუ კომპიუტერი ედგა წინ აი ამ მამა დავითისადაც იჯდა და მეუფის კადრი იქ იყო და ესეთი სიყვარული დაიღო ხელში, ხაცრო ემთხვევი. ესე აიღო ხელში და ესე ამბორა აკოცა შორიდან, ესე ვთქვათ. მამა გიორგი, ჩვენც რომ გავიხსენოთ მამა დავითის ღვაწლი, როდის დაიწყო მისი სასულიერო ცხოვრება? მამა დავითის ესე იგი სადღაც 70 წლების ბოლოს იწყება მისი მსახურება. Manamde, ესე იგი, ეს რაღაცა ღვთისმშობლობა ქონდა ამ ადამიანს, რომ არავის რაღაც განსაკუთრებული დამოძურა მას, ან სწავლება არ მიუღიათ, როგორი პერიოდი ხა ყოველას გვახსოვს, ტაძრებია ბოქლომ დადებული, აბსოლუტურად. ეხა ჩვენ ეპარქიაში მხოლოდ მღვიმევის დედათა მონასტერია, თქვენ ეხლა სადაც ვსახურობ. შესწორება შევიტან, ის არის სოფელ მღვიმევი, სხვაგან არის კი ბრალდ ამას კი მღვიმევის მონასტერი. მხოლოდ ეს იყო მეტნაკლები ინტენსივობით, ესე იგი მსახურებისთვის გახსნილი ეს მონასტერი, დანარჩენი ყველა ტაძარი იყო დაკეტილი. Იმ დროისაც ეს იყო მარგვეთის ეპარქია, სადაც შედიოდა რამდენიმე მუნიციპალიტეტი, ჭიათურა, საჩხერე, ზესტაფონი, ხარაგაული და თერჯოლი. Და ამ პერიოდში, როდესაც პრაქტიკულად სამღვდელოება იცით უკვე რა მდგომარეობა, მოდის აი ეს ღვთისმსახურების სურვილით და აი იმ საიუბილეო საღამოზე გაიხსენა მისმა დამ, რომ როდესაც მამა
mama os mama iqo ratsa misi tsovrebis bolodghebi iqo daibara turme shvilebi da etgvara andedzat daubara rom gori joari kha itsian chventa zalyan didi iseti tsinda georgis tadzari diex tsinda georgis tadzari daubara misi aghdgena da turme vertsetma vajma vera iqo tavis tavze is kha imdros ogori iqo tadzash ver midioda adami aghdgenaze iqo saubari da ai davitma imdro mashin daviti erkva eris katsi iqo davitma iqo tavis tavze amis da kidets agasrula კიდეც აღასრულა 80-იანი წლების დასაწყისში უკვე მიდიოდა ძალიან დიდი ბრძოლა ამ ტაძრის გახსნისთვის და მოგეხსენებათ ახლა როგორ ხდებოდა იმ დროისათვის აი ამ ტაძრების გახსნა 20 ადამიანი მინიმუმ და შეკრებილიყო ხელმოწერი და დასტურებინათ თავიანთი სურვილი და შემდგომ საერო უწყებაში უნდა მუხტარიყო ამ განაცხადების განხილვა და ძირითადად განაცხადების განხილვა ხდებოდა როგორ ვინც აწერდა ხელს იწყებოდა მის ოჯახის წევრებზე Represiebi, samsahuri, iseti si mzimi represiebi, ce izleba tu kata ari, orogot, manam de. Magram, nu samsahuri, da, kata visupleba, da, ce vitro, iba, mama, da, mi-a nimis, uar, iet, kata. Eset, molena si ihsen, se eterti, zuelim, reul tagani, kalbatoni, rovrode se skaizano, iskan schadeba, etpiliši kaizano, se sabami sutreba, si, rom, kasnili, ko este zari, da, treboli, ko tu sahuriba, raca, verherte, voda, mis, ta debitat, kada zvete, da, ciao, din reul, iskan, kalbatoni, bi, oci, da, mi-a nimis, da, hlobit. Რომლებიც ესე თოკით გადაებენ ერთმანეთს და შევიდნენ ამ დარბაზში, სადაც განიხილებოდა ეს საკითხი და თქვენს რო ჩვენ ლაკიდან ისე არ წავალთ, თუ ეს საკითხი დადებითად არ გადაწყდება და მიმართოთ უკიდურეს ფორმას პროტესტის და იმ დროისთვის ეს რაღაცა საოცარი ამბავი იყო და დადებითად გადაწყდა მიცეს გასაღები და გაიხსნა და მამადავითის ხელში არაერთი ტაძარი გაიხსნა ეს თვიდანინო თავის თავად. არაერთი ტაძარი დაზიანდა მიწისძვრის დროს, ჩვენ ვიცით და შემდგომ სწორედ მამადავითის ძალიან დიდი ღვაწლი იყო, ძალიან დიდი ტრაგედია, მიწისძვრა იყო ძალიან დიდი ტრაგედია, ხა ყველანაირი გაგებით ასაკვირველი, არ მხოლოდ სასულიერო ცხოვრების საერო ცხოვრებაში. 1991 წელს 91 წლის 29 აპრილის მიწისძვრა, რომელმაც ძალიან დიდი ზიანი მოიტანა და განსაკუთრებით ეპიცენტრი იყო ირაჭა და ჩვენი მხარე ზემო იმერეთი. ძალიან დიდი სხერკლიც იყო სამწუხაროდ. Da, ტაძარი დაინგრა შეიძლება ითქვას, აი გუმბათი ჩამოიქცა. Ამ ტაძრის რაც ამ ფონზე რომ ახალ აღდგენილ მსახურებაში და რაღაც ისეთი მცდელობების ფონზე იყო ძალიან დიდი დარტყმა და გარკვეული ხნის განმავლობაში ვერ ხერხდებოდა ამ ტაძრის აღდგენა და შემდგომ აი ესე მამადავითის ხელმძღვანელობით და ეს ადამიანი არამხოლოდ ორგანიზებას უწევდა ამ ყველაფერს თავად შრომობდა თავად ამ ბოლო წლებამდე. Am bolut lebam de tavat, iset fizicul datuit toasirii de la sapnienul bașii, ca holme ceartuliro, sau țaria, gau cu deputat Adamian Sram. Te razek i patriarchist Oliaris. Te hotmuzdat. Hotmuzdat i șestul de mame David i tormet i ianuar, scholo ultimi de siu, ci toalam robi zeimet, patriarchis sa iugleu tari od hi ianuar, da surat grepsi ari gans hoeba. Te hot, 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 ასაკვირველი ეს იყო ძალიან დიდი თანადგომა მოსახლეობისთვის 90-იან წლებია დასაწყისი და ფონი გასაგებია არა ყველანაირი გაგებით და ასაკვირველია ბირძანდა იქ სადაც ეს ტაძარი იყო და მამადავით იხსენებს ესეთ ამბავს რომ ესე იგი ტაძრის აღდგენაზე როცა მიდიოდა საუბარი იყო გარკვეული ჯგუფი ადამიანებისა რომელთაც სურდათ ამ ტაძრის სხვა ადგილზე აშენება და მამაოს უნდა და რომ ეს ტაძარი სადაც იყო აშენებული იქ ისევ აღდგენილიყო და რაც ის ასთა სხვადასხვაობა იყო და უწმიდესმა მხარი დაუჭირა მამაოს აზრს აი ანგრევებთან მივიდა პატრიარქი და მამაოს აზრი მოისმინა და იქ რაღაცა გადაწყდა და შემდგომში აღდგა ეს ტაძარი კიდევ ერთხელ ამბობ მამაოს უშუალო ჩართულობით აი გორი ჯვარიც რომ ვახსენე საოცარ სამუშაოს წევდა ეს ადამიანი ასევე რაჭაშიც აღადგინა ხო რაჭასთან გახეთ რაკავშირი აქვს რაჭასთან მისი წინაპრები ასევე სასულიერო პირები იყვნენ დიახ რაჭასთან კავშირს მოგახსენეთ დიდი სიხარულით და სიამაყით იხსენებს ხოლმე რომ მისი წინაპრები მამაოს წინაპრები იყვნენ მოძღვრები ღვთისმსახურები გიორგი იორდანი და სეხნი ესეც ახალეს ამბობს როგორც ჩვენ შემდგომში გავარკვიეთ იორდანი სეხნი იყვნენ ძმები ესენი პირდესაც იმერეთში იყვნენ მაშინ მსახურობდნენ მაგრამ დაჭიდან წამოსვლას ესე იხსენებს რომ ესე იგი ეს გიორგი მსახურობდა სორში სორის ეკლესიაში მსახურობდა ეს გიორგი და მათ ოჯახში ერთხელ ესეთი რამ რომ ოჯახის გოგონა გზად შემოხვდა მოურავი თავადის მოურავი რომელიც რაღაცა ისეთი უსიამოვნო ესე იგი გაიწია ამ ადამიანზე და ძმარი ეჭირაო ხელში მამა უყვება და სახეში შეასხა და გამოიქცა როგორმე დაიხსნა თავი ამ ადამიანის გადა რომ მივიდა ოჯახში და უთხრა ეს ამბავი ყველა შეეცუნა და მიხვდნენ უკვე რაც შეიძლებოდა მოყოლოდა ამ ამბავს და წამოვიდნენ ესე იგი ურმებით შეიძლება ის დაგვარათ ეხლა რამდენადაც შეეძლო და წამოვიდნენ და
ჩამოვიდა იმერეთში და შეიფარა იმერეთის თავადმა გიორგი წერეთელმა, როგორც მამა ვამბობს და შემდგომ აი მათ ოჯახში ისევ იყო ეს ორი ძმა, იორდანი და სეხნია, რომლებიც სახურობდნენ ღუმევის მონასტერში, სახურობდნენ ითხვისის ნათლისმცემლის ტაძარში და მამა ვამბობს, ეს გადმოცემით იცოდა ეს ამბავი და ერთ მსახურებაზე, როდესაც ის ითხვისში ავიდა, იქ უკვე ყოფა ქალბატონო, თქვენი მეგვარები ღვლები არიან აქ დაკრძალული და უნახავს, ესე იგი ამათ საფლავი და იყო ძალიან ბედნიერი და გახარებული ამით და თავადაც მე თავის ღვთისმსახურების რომ გაგძელდა ეს ხაზი. Mama Georgi, minda khasiatze, tvisebebze, unarebze kitkhot, rats sasulero pirs unda kondes da aqs mama Davids sabchota periodz gulisqob. Rogor sheidzleba ro amdeni khvtisneri sakme aketo sabchota periodshi. Ia, poate șor mas khonda autoriteti, vicit ra periodia, rodesats eklesiashi siaruli igzaleboda, rodesats devrinden sasulero pirebs da am periodchits ki mas khonda gansakutrebuli autoriteti. Qela nabidze. Aramholot samudelo pires mrevlsats ki militsia titkmis ert adamians ert tanoshmuli daqveboda da akontrolodnen am qolapis ai qdel tavari rom ert ojakhshi iqo stumrat da ik unda tvkat mosasveneblat ikneboda unda qopeliqo es ojakhi militsia mevida am masmizlebtan da augzales es ambavi da shemdgom she iqne kholme gamorchevli adamianevi saeropirevit matchoris vits garkveulzilat gambedaobas ichenden da arepuebodnen am ambavs ესეთი გახლავთ მამა დავითის შეუპოვარი ხასიათის გახლავთ თავად მამა დავითი და იხსენებს აი მე მახსოვს მამაო რომ საერო უწყებებში როცა იბარებდნენ აი ერთხელ მახსოვს რომ ჩემ მეუღლეს წამოვიდაო და ერთად მივედით აი მეუღლესთან ურთიერთობა მისი კიდევ ცალკე ამბავი ესეთი სამწუხაროდ გარდაიცვალა ხო სამწუხაროდ კიდევ ერთხელ მინდა დიახ აი პანდემიის დროს 2021 წელს სამწუხაროდ მამაოსაც ჰქონდა ვირუსი და კარბატონი ალბატონი ლეილა აი ამ დროს გარდაიცვალა და ყოველას ჰქონდა რაღაცა შიში ერთგვარი მამაოს გამო თუ როგორ განაგძობდა ის შემდგომ ცხოვრებას იმდენად დიდი სიყვარული ჰქონდა და იმდენად აი ჩართული იყო ალბატონი ლეილა მამაოს ცხოვრებაში იქიდანვე მოყოლებული სამდენი განსაცდელი ერთად ჰქონდათ გამოვლილი და აი როგორ გითხრათ მისი ძალიან დიდი პრინციპულობა ხასიათი სიმტკიცე შეუვალობა აი რაღაც საკითხებში არის შეუვალ მე რამდენი მე თვე მომიწია მე დავითნე სახურება აი სემინარი რომ დავატარე ჩავედი ჩემი მეუღლე გალობელი იყო ამ დაძრის და მე ოფის კურთხევით ვისახურე და აი თუნდაც ტიპი გონის როგორი წესი დაცვა ახლა ამასახში შეიძლება რაღაც შეღავათები გააკეთოს ადამიანს მაგრამ არა ძალიან ესეთი პრინციპულია თანმიმდევრულია ესეთი იქნებოდა მაშინაც რაც უფრო მეტი ხდებოდა წინააღმდეგობა, ფიქრობ რომ ისაც ესე რაღაცა ღვთისმსაჩემნით მეტად აძლიერებდა თავის პრინციპულ სახურებას და არასოდეს არ ნევდებოდა, რამაც გამოიწვია ის რომ თქვენ ბძანეთ აი მისი ავტორიტეტი საჩხერეში, ეპარქიაში ზოგადად, ну хотя ისე და ძველი მოდელია, დიდი ხნის მსახურია და მის შესახებ ყველა მიცის. და აქ ძალიან დიდი პატივისცემა და სიყვარული მისი, როგორც მოგახსენით ამ საიუბილეო საღამოს დაესწრნენ ხელისუფლების წარმომადგენლები და მე დიდი სიამოვნებით შეიძლება ითქვას უსმენდი მათ სამადლობელ და მისალოდ სიტყვას განსაკუთრებით ჩვენი დეპუტატი ჩვენი ხარის დეპუტატი ვიც არის პარლამენტში ხო ბატონი პატაკვიჟინაზე იხსენებდა ძალიან ბევრ ამას ეს ეხებოდა ეროვნული მოძრაობის საწყის მოვლენებს არაერთხელ იყო ჩამოსული ზვიადი და მერაბი საჩხერეში და მამაოს ოჯახშიც არაერთხელ წდებოდა საბუ ქვეყნის ბედი და ამ ესე იგი როგორც იხსენებენ მამა მთელი სისავსით იყო ჩართული ამ პროცესებში ძალიან დიდ თანადგომას უცხადებდა ამ ადამიანებს და ნუ ეს ხა ჩვენ შემთხვევაში ალბათ ეს ძალიან გასაკვირი არ არის რომ რაღაცა ერის და სახთვისახურო მიმართულების ერთობა ყოველთვის იყო წინაპირობა ამ მტკიცე ერთობა იყო წინაპირობა სამომავლოდ ერის გამთლიანების და საეკლესიო თქვათ იგი ავტოგეფალის აღდგენა და ასე შემდეგ საეკლესიო მოვლენები დადებითად წარმართული მოვლენები შემდგომ ერის ხორებაზე აუცილებლად აისახებოდა და აი ამ შემთხვევაში ყველა დიდი სამადლობლით გულწრფელი რაღაც აღთოვანებით ულოცავდა მამაოს და იხსენებდა იმ ამბებს რომ ჯვარი ქონდა ხოლმე რომ მოდიოდა საკმაოდ დიდი ჯვარცვით მოდიოდა ესე იგი ჯვარცმოდა ხანდახან ფეხით მოდიოდა ხოლმე მანქანაში წარგადებიებდა და მოდიოდა და ესწრებოდა ამსახო აი იხსენებენ სკოლის ბავშვების ურთიერთობას ტაძართან ეხლა კიდე ერთხელ ამბობ რომ ეს ის პერიოდი აი გარდამავალი პერიოდია უკვე და ეს ყველაფერი ხა უცხოა მაგრამ აი ბავშვების დალოცვა მათთან საუბარი დიდი სიხარულით ყოველთვის ესე იგი მამა ამას აღასრულებდა და ესე აგრძელებს შეიძლება ითქვას დღესაც მსახურებას
როგორც თქვენ თქვით, ორტაძარში ინტენსიურად სახურობს, ესე იგი შაბათკვირის სახურებაზე საუბარი და კიდე ორტაძარში თქვა რაღაც პერიოდულობით ადის ეხლა ამ ხნის ადამიანი, ამას როგორც ეს რასაკვირველია, ძალიან დიდი სიხარულია და სამადლობელი. მე უფრო დანიელთან მის ურთიერთობაზეც გვინდა რომ გკითხოთ, ჩვენ ვიცით რომ განსაკუთრებული დამოკიდებულება აქვს მე უფის მიმართ და აქვე იმასაც ვიტყვით რომ მე უფე დანიელს 20 წელი შეუსულ და უშუალო ჭიათურისა და საჩხერის ეპარქიაში მსახურების როგორც მღვდელმთავარს და ზოგადად ისე ვიცით რომ 30 წელია რაც მღვდელმთავარი და გასულ წელს აღინიშნოს სწორედ ეს მნიშვნელოვანი თარიღი. დიახ, რაც შეეხება მეუფისა და მამა დავითის ურთიერთობას, ჩვენ მომსწრე ვართ ამ დიდი სიყვარულით ავსე ურთიერთობის ასაგობრივი სხვაობა ახლა თაობაშია სხვაობა, თაობითი სხვაობა თითქმის და ძალიან დიდი სიყვარულით და პატივისცემით და კრძალვით ავსე ურთიერთობა, როგორც გითხარით აი საიუბილეო საღამოზე ისე ჩაიხოთ ამ კომპიუტერს რომ მამა დავითი რომ აი თითქოს მეუფე მართლაც ესწრებოდა ამ მსახურებას. მე უფრო დანიელს ვისარგებლებ მე შემთხვევით და კიდევ ერთხელ გამოხატავ ძალიან დიდ სიხარულს და მადლიერებას იმისათვის რომ უკვე 20 წელია ჩვენს ეპარქიას ხელმძღვანელობს მიტროპოლიტი დანიელი. 95 წელს გამოიყო ჩვენი ეპარქია მარგვეთის ეპარქიას და დაარსა და რამდენიმე წლის განმავლობაში სახელწოდება ესე იყო ჭიათურის ეპარქია. 2000 ესე იგი 98 წლიდან იყო მე უფე აბრაამი ეპარქიის მართველი 2002 წლამდე და 2002-ში ოქტომბრის სინოდის განჩინებით ეპარქიას ეწოდა ჭიათურისა და საჩხერის ეპარქია და მართველად აინიშნა მიტროპოლიტი დანიელი და 20 წელია მე უფე რომ ჩამორძან და ჩვენთან. დაახლოებით 10-12 ღვთისმსახური იყო. ახლა რამდენიმე კვირის წინ სულ ეგურთა 38 ღვთისმსახური დიაკვანი ესარიონ. ჩვენ 30 დეკემბერს დანიელ წინასწარმეტყველის სცენების დღეს მე უფე დანიელი წირავდა ფერიცვალების მონასტერში და თითქმის მთელი ეპარქია ვიყავით ჩამოსული მე უფისთვის მისალოცად და ეს დღე მე ვერ გავკადნიერდები და ვერ ვიტყვი მე უფისთვის რამდენად ისეთი მე უფის ემოციებზე ბოლომდე სისავსით ვერ ვისაუბრებ, მაგრამ ესეთი მე უფე იშვიათად გვინახავს. ნამდვილად, ძალიან დიდი მოღვაწე საქართველოს ეკლესიის. იმდენად ესე იგი გახარებული ყო ამბით და ჩვენ სიხარულს საზღვარი არ ქონდა, რომ ეს დღე ესეთი სახით შედგა, ეს დღე ამ დღის ესეთი დიდი სიხარულით შედგენის მიზეზი გახლავთ ის სწორედ ის 20 წლიანი მსახურება, ძალიან საინტერესო, ძალიან თბილი, ძალიან დიდი სიყვარულით ავსე, რაღაცა მე უფის გვერდით ყოფნა მე უფის ღვთისმსახურებაზე დასწრება ჩვენთვის არის ძალიან დიდი ზეიმი, სულიერი ეს იცით ყველამ ახლა მე უფის შესახებ როგორი გადამდები შინაგანი სამყარო აქვს ამ ადამიანს, რაღაცა ის აურა ის მადლი რომელიც მისგან მოდის, ყველა სირლი ვაკეთილ შობილეს ნამდვილად და მე მოხარული ვარ, ჩვენ მოხარული ვართ კიდევ ერთხელ მინდა ჩვენი ეპარქიის სახელით მე უფეს იულოცო ეს თარიღი. ფიქრობ რომ ჩვენთვის უფრო მოსალოცია ჩვენ რომ ჩვენთან არის 20 წელი უფე და ვისურვებ კიდე მრავალი წელი იყოს ჩვენი ეპარქიის. ჩვენც უერთ ძალიან დიდი მადლობა. მილოცავს რა თქმა უნდა და გულოცავთ მე უფეს და გილოცავთ თქვენც ეპარქიის. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა რომ ვიყავით ჩვენი სტუდიის სტუმარი, მაყურებელს შევახსენებ. დეკანოს დავით კაციტაძეს 90 წელი შეუსრულა, სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით საუბრობთ სტუდიის სტუმართან ერთად. მღვიმევის სკოლა წმინდა ღვთისმშობლის შობის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დეკანოზი გიორგი გოგოლაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. და მამა დავით ჩვენი ტელევიზიის სახელით დიდი მადლიერებით და მოკრძალებით ვულოცავთ ამ თარიღს, უსურვებთ ჯანმრთელობას, დღეგრძელობას და სულიერ ძალებს, რაც თავარია. ჯანმრთელობას, დღეგრძელობას, ბედნიერებას უსურვებთ მამა დავითს. ასე დასრულდა ჩვენი დღევანდელი გადაცემა. ელისაბედ აბულაძე და რეგინ ემსიწვერძე ვიყავით თქვენთან ერთად. ყველას მშვიდობიან, წარმატებულ, ბედნიერ დღეს გისურვებთ. ხვალამდ დაგემშვიდობებით. ნახვამდის.